ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. Კაი, გამარჯობა ყველას. ტელეპირველი საქმიან მაყურებელს მე გიორგი ისაკაძე ვარ და ვისაც არ გახსოვთ ეს საქმიანი დილა, რომელთაც ტკბობა, შემეცნება, ახალი ამბების გაგება, მცირეოდენი განათლების მიღებაც და პრაქტიკული რჩევებიც ტელეპირველის გარდა კარგახანია უკვე ჩვენი ვებგვერდის BMG საშუალებითაც შეგიძლიათ და სოციქსელშიც უკალებლივ ყველგან. მაგრამ სოციქსელში რომ გვიყუროთ ამისთვის ინტერნეტი და ხარისხიანიც არის საჭირო და მოდი ერთი მოვიკითხოთ რა ხდება ამ მიმართულებით. Freedom House-მა ინტერნეტის თავისუფლების 2017 წლის ინდექსი გამოაქვეყნა. ინდექსში საქართველო 24 უკაცრავად 24 ქულა მოიპოვა. საქართველოს აღნიშნული ქულით თავისუფალი ქვეყნების სიაშია კატეგორიაში. ინდექსში 0 ქულით ყველაზე თავისუფალი ქვეყანა ფასდება, 100 ქულით კი ყველაზე არათავისუფალი. გასულ წელს საქართველოს 25 ქულა ჰქონდა. ანგარიში აღნიშნულია, რომ ბოლო წლებში საქართველოში ინტერნეტ თავისუფლების მაჩვენებელი გაზრდილია, ასევე იზრდება ინტერნეტ მოხმარებლების რაოდენობაც, განსაკუთრებით კი სოციქსელების მოხმარების კუთხით. ამასთან ანგარიში მოხდა სახელმწიფო უწყებების მხრიდან ელექტრონული მმართველობის პლატფორმების გამოყენების მაჩვენებლების, მოკლედ შესაძლოა და ალბათ ასეც არის. კრიტერიუმები, რასაც Freedom House-ი აწესებს და ინტერნეტის თავისუფლების ამბავში წინ წავიწიეთ, მაგრამ აი ხარისხზე და წვდომაზე ინტერნეტთან მიმართებაში აშკარად უკანსვლა გვაქვს. და შესაბამისი რეგულატორები იქნება თუ პასუხისმგებლები ამაზე, ყურადღების მიქცევა ურიგო ნამდვილად არ იქნებოდა. ეხლა ეს არის მთავარი. კიდევ ახალი ამბავი გახლავთ ის, რომ ჩვენ კი ვიცოდით, რომ საქართველოს ღვინის სამშობლოა, მაგრამ კიდევ ერთი მტკიცებულების შესახებ მსოფლიო მედია მეორე დღე აქტიურად წერს, საუბრობს, ლაპარაკობს, Guardian-ი, New York Times-ი, მსოფლიო მოგზაურობის ჟურნალი და კიდევ არ ვიცი, 10-ობით გამოცემა საქართველოს შესახებ ისტორიული ცნობებით აჭრელდა, ჩვენ კი ნამდვილად ვიცოდით აქამდეც, მაგრამ მოკლედ თბილისიდან სამხრეთით გვიანი ნეოლითური ხანის ორ ნასოფლარში, შულავერის გორასა და გადაჭრილ გორაში არქეოლოგებმა თიხის ჭურჭლის ფრაგმენტები აღმოაჩინეს, რომლებიც ღვინის ნაკვალევს შეიცავენ. ჭურჭელი დაახლოებით 8000 წლის წინანდელია. კვლევარების თქმით, ეს არის მსოფლიოში ღვინის ჭურჭლის დღეისთვის ცნობილი უძველესი არქეოლოგიური მტკიცება, რაც იმის მანიშნებელია, რომ ღვინო საქართველოში ჯერ კიდევ 8000 წლის წინ იწურებოდა და საერთოდაც ვაზის კულტურა სწორედ საქართველოდან შეიძლება იღებდეს სათავეს. ჩვენ წელს აღრიცხვამდე დაახლოებით 6500 წლით დათარიღებულ ჭურჭელზე ვაზის მტევნების და მოცეკვავე კაცის გამოსახულებაც არის აღმოჩენილი. აქამდე ღვინის უძველეს არქეოლოგიურ მტკიცებულებად ითვლებოდა ჩრდილო-დასავლეთ ირანში აღმოჩენილი ჭურჭელი, რომელიც დაახლოებით 7000 წლის წინანდელია. 2017 განსაკუთრებული წელია ქართული ღვინის აღიარებისთვის, სულ რამდენიმე კვირის წინ საფრანგეთში ქალაქ ბორდოში ღვინის ცივილიზაციის მსოფლიო ცენტრში მიმდინარე გამოფენის საქართველოს ღვინის სამშობლო პარკებში ქართული ღვინის დეგუსტაცია პრეზენტაციები გაიმართა. ღონისძიებებს 100-მდე სტუმარი ღვინის მოყვარული და პროფესიონალი დაესწრო. დეგუსტაციაზე ქართული ყურძნის ჯიშების მრავალფეროვნებაზე, მევენახეობა, მეღვინეობის 8000 წლიან უწყვეტ ისტორიასა და ღვინის დაყენების ქართულ ტრადიციებზე მსჯელობდნენ. მოკლედ ღვინო კიდევ ერთი მიზეზია, რის გამოც საქართველოს მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში არაერთხელ მოხვედრილა და მათ შორის როგორც ტურისტული დანიშნულების მატარებელი ადგილმდებარეობა. საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციის ინფორმაციით ჩვენმა ქვეყანამ განსაკუთრებული დაინტერესება გამოიწვია ლონდონში
საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაზეც, რომელიც გასულ უქმეებზე გაიმართა ლონდონის საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაზე WTM 2017 საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად წარმოდგენილი იყო ცხადი აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი და ასევე კერძო კომპანიები დიდ ბრიტანეთში გამართულ საერთაშორისო გამოფენას სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 51,000-ზე მეტი ტურიზმის სფეროს ექსპერტი, ბიზნესმენი, ჟურნალისტი და სტუდენტი დაესწრო. ლონდონის გამოფენაზე 5,000-მდე ტურისტული მიმართულება კომპანია იყო წარმოდგენილი. ეს გამოფენა დიდ ბრიტანეთში 37 წელია უკვე რაც იმართება. ტურიზმის სექტორის დას ნამდვილად გვახარებს ზოგადად ყოველს და გიზიარებ კიდეც ამის ყოველდღიურ ამ სიხარულს. ახალ რეკორდს გარანტირებულად ველით წელს. ახლა ინტრიგა იმაშია გასული წლის საიმიჯო რგოლის შემდეგ წელს რა შემოგთავაზებენ, მე რამდენიმე მილიონის ტურისტი იქნება, მე-7 მილიონი იქნება, რომელიც 2017-ში საქართველოს საზღვარს გადმოაბიჯებს. სხვათა შორის 2 დღეა მინდა გაგიზიაროთ და ეხლა მომეცა შანსი გასული წლის მე-6 მილიონი ტურისტის აღსანიშნავად გადაღებულმა ვიდეო რგოლმა, რომელიც გამოჩნდა როგორც იქნა ჩვენს ეკრანზე. შესაბამისი კიდევ ერთი ჯეროვანი აღიარება მოიპოვა Art Directors Club Europe-ის ექსკლუზიური კრეატიულ ფესტივალზე Windforce-ის Cannes Lions ვერცხლის ლომის მფლობელმა ნამუშევარმა Dinner with Georgia 3 ვერცხლის ვარსკვლავი მოიპოვა 60 კრეატივის პროფესიონალისგან შემდგარმა ინტერნაციონალურმა ჟიურიმ, რომელიც 2 ქართველი კრეატიული დირექტორი ბექა მეფარიშვილი და ნინო გორდელაძეც იყვნენ წარმოდგენილნი 10 ნოემბერს ბარსელონაში გამოავლინა დიზაინსა და რეკლამაში წლის საუკეთესო ნამუშევრები ევროპის მასშტაბით 26-ე საუკეთესოთა შორის მოსახვედრად 802 ნამუშევარი იბრძოდა და Windforce საერთაშორისო წარმატება ACAG-ის ქართული სარეკლამო სააგენტოების რეიტინგზეც შესაბამისად აისახა. მოპოვებული ვერცხლის ჯილდოებით მან 126 ქულა დააგროვა. Windforce ქართულ სააგენტოებთან მიმართებაში შესამჩნევად დაწინაურდა და 2018 წლის რეიტინგში მას უკვე 175 ქულა აქვს. მას მოსდევს Livingstone 40 ქულით, შემდეგ კი მეტროა 12 ქულით. სხვათა შორის ეს მეტრო სარეკლამო კრეატიული კომპანია მეტროა. ჩვენ კიდევ ერთი მეტრო გვაქვს. თბილისის მიწისქვეშა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც სუპერ გენიალური გადაადგილების საშუალებაა, მაგრამ ასეთ მაღალ შეფასებებს ვერაფრით იმსახურებს. ბევრი მიზეზია ამისი. მოუქნელი ქსელი, მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა. ბევრჯერ ვთქვით, რომ კახაკალაძეს მერიაში საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემა მნიშვნელოვან გამოწვევად დახვდა. გვპირდება მოვაგვარებო, ვნახოთ წარმატებას უსურვებ თელეგულით და თუ ახლა რეიტინგს რომ წარმატიან ჩამონათვალში, თუნდაც 4 წლის შემდეგ მოხვედრის შანსი გვექნება, სულ ხელები ამიწევია. მოკლედ, 2017 წლის გრადობის ინდექსის მიხედვით, ჰონკონგი პირველ ადგილზეა საჯარო ტრანსპორტის გამართულობისა და მობილურობის მიხედვით. მკვლევარებმა მსოფლიოს 100 დიდი ქალაქის შეადარეს ერთმანეთს და 23 სხვადასხვა ინდიკატორის საფუძველზე ანგარიშიდან გაირკვა, რომ ჰონკონგში არსებული საჯარო ტრანსპორტი ერთმანეთთან კარგად დაკავშირებული და მოხერხებულია. ასევე აღნიშნვის ღირსია, რომ სატრანსპორტო ქსელი ინოვაციური მეთოდებითაა მოწყობილი, რითაც ყოველდღიურად 12 მილიონ ნახევარზე მეტი ადამიანი გადაადგილდება. 12,5 მილიონს. ჰონკონგის ტრანსპორტის კიდევ ერთი ღირსება მისი ხელმისაწვდომობაა. ესეც აღნიშნულია ამ კვლევაში. მოკლედ, მსოფლიოს ყველაზე მდგრადი საჯარო ტრანსპორტის მქონე ქალაქების ათეული შემდეგნაირად გამოიყურება. ჰონკონგი, როგორც მოგახსენეთ, ჩემო ბატონო, ციურიხი, მესამე ადგილზეა პარიზი, სეული, პრაღა, ვენა, მე-7, მე-8 და მე-9 ადგილზე ლონდონი, სინგაპური და სტოკჰოლმი, ხოლო მე-10 საპატიო ადგილზე კი გახლავთ ფრანკფურტი. ჩვენი საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამართულობის გათვალისწინებით ამ ათეულში თბილისი რომ ვერაფრით მოხდებოდა, ეს წინასწარ გეცოდინებოდათ, მაგრამ საინტერესოა, რაიმე რეიტინგი თუ არსებობს დასუფთავების სამსახურის თანამშრომლების კრეატიულობას რომ აფასებდეს, სოციალურ ქსელში გადავაწყდი და გამიკვირდებოდა შინაარსის აღწერისას ადგილმდებარეობად ვაკე რო არ შემხედროდა.
აი ისიც კადრების მიხედვით ამ ავტომობილის მფლობელს ტექდათვალიერების გავლა არ უნდა გაუჭირდეს თუ სანაგვეურნის ამ ფორმით დარებაზე ცალკე ჩანაწერი არ გაკეთდეს ხადია საკანონმდებლო რეგულაციებში. მოკლედ ეს საოცრება რეალურად აღმოჩენილი არის რეალურად ცოცხლში. აჩვენებენ დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები როგორ გადაადგილდებიან მსუბუქი ავტომობილი და თან გადაადგილებენ თავის ამუნიციასაც და შესაბამის დასუფლებას. გარდა იმისა, რომ ცალკე აღნიშნვის ღირსია უბანი ვაკე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვაკეში მენაგვეებიც კი მსუბუქი ავტომობილებით და საკუთარი ავტომობილებით გადაადგილდებიან მათ ტექნიკურ ამუნიციას რომ თავი დავანებოთ. წარმატებები ჩვენ ქალაქს. კარგი და საინტერესო ვიდეოა დათვლით. მოკლედ რატო უბრუნდებით ახლა ამ საკითხს? გუშინ საკანონმდებლო ორგანოში საკომიტეტო მოსმენისას ამ კანონპროექტს განიხილავდნენ ტექდათვალიერების შესახებ, რომლის ამოქმედების საფუძველზეც 2018 წლიდან ეტაპობრივად ტექდათვალიერება ამოქმედება. გუშინდელი განხილვის დროს მედიამ აიტაცა ამბავი, რომლის მიხედვითაც საგზაო მოძრაობის შესახებ კანონიდან იმ ნორმის ამოღება ხდება, რომლის მიხედვითაც გზისთვის ვარგისიანობაზე ტესტირებას 2018 წლიდან საქართველოს ტერიტორიაზე ექსპლუატაციაში არსებული და საქართველოში რეგისტრირებული ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალება უნდა დაექვემდებაროს. ეს ამოღებულია. ეს ცუდია, თუმცა აქ ახალი ამაში არაფერია. ამ სტუდიაშიც ბევრჯერ ითქვა და საგანგებოდ ამ თემაზე ჩატარებულ პრესკონფერენციებზეც აღინიშნა, რომ ტექდათვალიერების ვალდებულება მსუბუქი ავტომობილების მფლობელებს ეტაპობრივად შეეხებათ ეკონომიკის სამინისტროს ტრანსპორტისა და ლოჯისტიკის განვითარების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქეთევან სალუკვაძე გუშინაც განმარტავდა, რომ 1 იანვრიდან 2018 წლის აცხადია პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას 8 ადგილზე მეტი ტევადობის სამგზავრო და 3 ტონა ნახევარზე მეტი მასის ავტოსატრანსპორტო საშუალებები დაექვემდებარება. გასაგებია, რომ გვინდა საჭირო და აუცილებელია გამომართავი ტრანსპორტით გადაადგილება შეიზღუდოს, უკეთესი გარემო გქონდეს, არ ვიწამლებოდეთ ქუჩაში სიარულისას, თუმცა ტექდათვალიერების სრულად ამოქმედების რესურსი ამ ეტაპზე არ გვაქვს, არც სახელმწიფო არის ამისთვის მზად. ეჭვი მაქვს არც ბიზნესი და შესაბამისი ინფრასტრუქტურა და მოსახლეობაც, ამიტომ ფაქტია, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მივიწევთ ამ ყველაფრისკენ. საკანონმდებლო ცვლილებების შემდეგ მთავრობას წარედგინა ტექნიკური რეგლამენტი ტექნიკური ინსპექტირების ცენტრებთან, მათ შენობებთან და პერსონალთან დაკავშირებით, იგივე ქეთევან სალუკვაძის თქმით, ცენტრები, რომლებიც ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნებს დააკმაყოფილებს, გაგრძელება შეძლებენ ამ ინსპექტირებისა, მისი განმარტებით ასევე მთავრობა ტექნიკური რეგლამენტით დაადგენს სტანდარტებს, რომელსაც სატრანსპორტო საშუალებები უნდა აკმაყოფილებდეს. ამ თემაზე და ბევრ სხვა საკითხზეც საქართველოს რკინიგზის თემაზეც აუცილებლად ვისაუბრებთ. ჰაბ ჯორჯიას წარმომადგენლებთან, რომლებიც სადღაც 9 საათში შემოგვიერთდებიან, თუმცა ეს არ არის ყველაფერი. ამიტომ კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის ჩემო საქმიანებო და დავთხრეთ საქმიანი დილის ანონსით. ნოემბერს დილა საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. ვასო ურუშაძე, ჰაბ ჯორჯიას აღმასრულებელი დირექტორი და ჰაბ ჯორჯიას წევრი დავით გოჩალა, ჯაბა კრედიტის გაყიდვების მენეჯერი ირინა გაბადაძე, ზაზა აბაშიძე ფაქტმეტრის რუბრიკით, ნინა კობახიძე სადაზღვეო კომპანია გლობალ ბენეფიტ ჯორჯიას გენერალური დირექტორი და ნინო ზამბახიძე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, სიდბარის თანადამფუძნებლებს სანდრო კანდელაკს და ნიკამ ნათობლიშვილს მასპინძლობს. უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევ პირველზე. მამუკა ბახტაძის პირველი შეხვედრა მოადგილეებთან შედგა ფინანსთა მინისტრი მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმის მიხედვით მუშაობას და მომავალი წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტის დასრულებას გეგმავს. ექსპორტის საკრედიტო სააგენტოს დაფუძნებას ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონი გადაულახავ ბარიერს უქმნის, რის გამოც მთავრობამ პარლამენტს საკანონმდებლო ცვლილებების მხარდაჭერისთვის მიმართა. ანაკლიის განვითარების კონსორციუმი 2017 წლის 15 ნოემბრიდან ტენდერების გამოცხადებას იწყებს.
საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით საბიუჯეტო კოდექსსა და ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები ინიციატორებმა უკან გაითხოვეს. საუბარია ცვლილებებზე, რომლის თანახმად საზოგადოებრივი მაუწყებლის ნებისმიერი სიახლის ინოვაციის შესახებ ინფორმაცია და ამ ინფორმაციის ამსახველი დოკუმენტი მის ეთერში გასვლამდე საჯარო არ იქნება და მასზე ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის მესამე თავი არ გავრცელდება, ხოლო ინფორმაციის გასაჯაროების შესახებ გადაწყვეტილებას საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორი იღებს. აი, რაც შეეხება საბიუჯეტო კოდექსთან დაკავშირებულ ცვლილებებს, პროექტის თანახმად საზოგადოებრივ მაუწყებელზე, როგორც განსაკუთრებული ტიპის ორგანიზაციაზე, საბიუჯეტო ორგანიზაციებისთვის საბიუჯეტო მართვის პროცესისა და ანგარიშგებასთან დაკავშირებული დადგენილი შეზღუდვები არ ვრცელდება. აღნიშნული საკითხები საკანონმდებლო პაკეტიდან ამოღებულია, მას აღარ ვიხილავთ დღის წესრიგან მოხსენით, რადგან იყო აზრთა სხვადასხვაობა, აღნიშნა პროექტის ერთ-ერთმა ავტორმა და ინიციატორმა გიორგი ხატიძემ. იცით, მე არაერთხელ დამიფიქსირებია ჩემი მოსაზრება საზოგადოებრივი მაუწყებლის ირგვლივ და ვთვლი და სრულ დაუპირობო მხარდაჭერას უცხადებ ჩემს იქაურ კოლეგებს, რომლებიც შრომობენ და ძალიან კარგ პროდუქტებს ქმნიდნენ ადრე სხვა ტელეკომპანიებში, შექმნიან აუცილებლად საზოგადოებრივ მაუწყებელზე, თუმცა ფორმა, რომლითაც ეს საკანონმდებლო ცვლილებები იქნა წარდგენილი, ის აჯდება კონკურენციის ნორმებში და შესაბამისად ჩვენ ყოველთვის გვექნება საშუალება და აუცილებლობა კომერციულ ტელევიზიებს, მეტნაკლებად მცირე ტელევიზიებს, რომ დავაფიქსიროთ ჩვენი მოსაზრება გადასახადის გადამხდელთა თანხებით მაუწყებელთან მიმართებაში. გულისხმობ საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომელსაც გამორჩეულად უსურვებ წარმატებებს და ასევე წარმატებებს უსურვებ პარლამენტარებს, ყველას, ვინც გუშინ საკმაოდ ღიად დააფიქსირეს ძალიან არგუმენტირებული თავიანთი მოსაზრებები და მადლობა იმ გულწრფელობისთვის იგივე ლევან კობერიძეს თუ სხვებს საიმისოდ, რომ მათ არამხოლოდ არგუმენტები ყოფნით, არამედ ყოფნით ის ცოდნა, რომ რეალურად ყველა თავისი არგუმენტი თუ მოსაზრება გაამყარონ. ყოველთვის გქონდეს საზოგადოებრივ მაუწყებელს და ჩვენს პარლამენტარებს ასეთ საღ თემებთან მიმართებაში ჩვენი მხარდაჭერის იმედი. და ფინანსთა მინისტრად დასახელებული მამუკა ბახტაძემ, თუმცა აი ეს უკვე იქიდან ეხა აი ესე მიქნევს ხელს. გამარჯობა ანა. გამარჯობა გიორგი. დილა მშვიდობის. ხო, მე მივხვდი, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით ჩვენ როგორც საინფორმაციო ერთ-ერთმა გამორჩეულმა პროფესიონალმა ამ ქვეყანაში რაღაც თქმა გინდოდა, მაგრამ ხო, მინდა აღნიშნო, უნდა აღნიშნო აუცილებლად და არა მხოლოდ ამ კანონთან დაკავშირებით, როდესაც დებატები იმართება ხოლმე რიგ საკითხებზე, ყველას ავიწყდება იმის აღნიშვნა, რომ ეს ერთ ადამიანზე, ან ერთ კონკრეტულ მოცემულობაზე, ერთ ბორდზე, ან დღეს მომუშავე ადამიანებს არ ეხება, კანონი უნდა გავრცელდეს ყველაზე და როდესაც კანონ პროექტზე მუშაობა მიმდინარეობს, ყველა უნდა გაითვალისწინოს, რომ რაც არ უნდა პატიოსნებას იფიცებოდნენ ადამიანი, ეს ჯერ კიდევ საკითხავია. მნიშვნელოვანია კანონი იწერებოდეს ისე, რომ ყველა ადამიანის მიმართ ის თანაბრად აღსრულდებოდეს და შესაბამისად კითხვის ნიშნები საომალოდაც არ დარჩეს. ასე რომ გუშინდელი გადაწყვეტილება საკმაოდ საინტერესო დებატების შემდეგ ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი იყო და ის ძალიან ბევრისთვის და ბევრი საკითხვისთვის იქნება ასევე წინ გადადგმული ნაბიჯი, თუ კი რაღაცა ფორმებით არ მოხდება მისი შებრუნება და არაარგუმენტირებული თქვათ პოზიციების მიუხედავად მისი თქვათ ხელახლა განხილვა და დამტკიცება. მოკლედ ეს საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით დარწმუნებული ვარ კიდევ ბევრს ვისაუბრებთ ამ თემაზე, თუმცა ბიზნეს სიახლეებიც გველდება წინ და ფინანსთა მინისტრი ახსნა გიორგი და რამდენიმე წამში სიახლეებს უკვე სამინისტროს შესახებ ბიზნეს სიახლეების ბლოკში შემოგთავაზებთ. ფინანსთა მინისტრად დასახელებულმა მამუკა ბახტაძემ პირველი შეხვედრა მოადგილეებთან გამართა. მამუკა ბახტაძის განცხადებით ფინანსთა სამინისტროში მთავრობის 4 პუნქტიანი გეგმით გათვალისწინებული ყველა რეფორმა გაგრძელდება. დღეს არის ჩვენთვის პირველი სამუშაო დღე. როგორც მოგიხსენებათ, ჩვენ ჩამოყალიბდით იმ პრიორიტეტებზე, რომელიც შესასრულებელი გვაქვს მიმდინარე წლის ბოლომდე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვან პრიორიტეტებზე ხდება აქცენტის გაკეთება. მე გუშინაც აღვნიშნე, რომ მიდგომებში
იქნება მთავარი აქცენტი გაკეთებული იმაზე, რომ ნაკლები ბიუროკრატიით შევძლოთ მუშაობის ეფექტურობის გაზრდა. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის ინფორმაციით, სამინისტროებში დაგეგმილი რეორგანიზაციის ფარგლებში თანხების გამოთავისუფლება და დაზოგვა ადმინისტრაციული რესურსის ხარჯზე მოხდება. მისივე თქმით, დარჩება ყველა ის დეპარტამენტი, რომელიც ძირითად პოლიტიკას განსაზღვრავს. კაკაურიძე ამ ეტაპზე ვერ აკონკრეტებს, თუ რა მასშტაბის იქნება ოპტიმიზაცია, რომელიც მთელ რიგ უწყებებს მოუწევთ, როდესაც ახალი მინისტრები ახალ სტრუქტურებში მივიდნენ, მაშინ გახდება ცნობილი, როგორი სტრუქტურით იმუშავებს ესე თუ ის სამინისტრო და როგორი იქნება ოპტიმიზაციის მასშტაბი, ამბობს კაკაურიძე და აღნიშნავს, რომ მთავრობაში დაგეგმილი სტრუქტურული ცვლილებები 2018 წლის ბიუჯეტშიც აისახება, რომლის კორექტირებული ვარიანტიც პარლამენტს 1 დეკემბრისათვის წარადგინება. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე კი ირაკლი კოვზანაძე ვენის გაერთიანებულ ინსტიტუტში საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ ორგანიზებულ მაკროეკონომიკურ პოლიტიკისა და რეგიონული ეკონომიკის განვითარების სემინარზე გამოვიდა სიტყვით. შეხვედრაზე, რომელსაც ცენტრალური აზიის და სამხრეთ კავკასიის ქვეყნების პარლამენტარები და საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენლები ესწრებოდნენ, კოვზანაძემ ცენტრალური ბანკების მიერ განსახორციელებელ მაკროეკონომიკურ, მონეტარულ და ფინანსური სტაბილურობის საკითხებზე ისაუბრა. ექსპორტის საკრედიტო სააგენტოს დაფუძნებას ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონი გადაულახავ ბარიერს უქმნის, რის გამოც მთავრობამ პარლამენტს საკანონმდებლო ცვლილებების მხარდაჭერისთვის მიმართა. კანონის მოქმედი რედაქციით სახელმწიფო ორგანოებსა და სახელმწიფოს წილობრივი მონაწილეობით შექმნილ საწარმოებს, სადაც სახელმწიფოს წილობრივი მონაწილეობა 50%-ს არ აღემატება, ეკრძალებათ ფინანსურ ინსტიტუტებში წილის ფლობა. სწორედ ამიტომ საპარტნიორო ფონდისთვის გამონაკლისის დაშვება აუცილებელი გახდა. კანონპროექტი დაზღვევის შესახებ საქართველოს კანონზე მითითებით ადგენს საპარტნიორო ფონდის საგამონაკლისო უფლებასაც, თავის მხრივ ცვლილება შედის დაზღვევის შესახებ კანონშიც და გარდა ამ გამონაკლისის ასევე ჩნდება მზღვეველის კიდევ ერთი სახე, კერძოდ საქართველოს ექსპორტის საკრედიტო სააგენტო, რომელსაც მიღებული ექნება დაზღვევის ან და გადაზღვევის განხორციელების ლიცენზია. 2018 წლის 1 მაისიდან სიმაღლეზე მომუშავე ყველა თანამშრომელ საერთაშორისო და აღიარებულ სასწავლო მოდულებზე დაფუძნებული შესაბამისი სწავლება უნდა ჰქონდეს გავლილი. სიმაღლეზე მუშაობის უსაფრთხოების მოთხოვნების შესახებ დამტკიცებულ მთავრობის ტექნიკურ რეგლამენტში ამის შესახებ აღნიშნული. ამ რეგლამენტის თანახმად კი სიმაღლეზე მომუშავეებს უნდა ჩაუტარდეთ სწავლება სიმაღლიდან ვარდნის დამცავი საშუალებების შესაბამის გამოყენებაზე. პროგრამა უნდა უზრუნველყოფდეს თითოეული დასაქმებულისათვის ვარდნის საფრთხის გამოცნობის შესაძლებლობასაც და უნდა მოიცავდეს ამ საფრთხის მინიმუმამდე შემცირების მიზნით აუცილებელ პროცედურებს. დასაქმებულებს უნდა ჩაუტარდეთ ასევე სწავლება მათი ინდივიდუალური პასუხისმგებლობისა და მოვალეობების შესახებ. M-კვადრატი უძრავი ქონება ქუთაისში სასტუმროს მშენებლობის დაწყებას დეკემბერში აპირებს. სასტუმროს მართვას, რომელიც მწერალთა სახლის ადგილას აშენდება, რამადა ენკორი განახორციელებს. პროექტის დასრულება 2019 წლის აპრილშია დაგეგმილი, რაც ქუთაის 121 სასტუმრო ნომერს შემატებს. პროექტის საინვესტიციო ღირებულება კი თითქმის 9 მილიონი დოლარია. M-კვადრატი უძრავი ქონების პორტფელში სასტუმროს 3 პროექტია ამ დროისთვის, მათგან ერთი თბილისში ყაზბეგის გამზირზე მდებარე რამადა ენკორია 2017 წლის დეკემბერში უნდა დასრულდეს მისი მშენებლობა. 152 ნომრიან სასტუმროს პროექტში კი 13.5 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება ჯამში. კიდევ ერთი სასტუმროს მშენებლობა მიმდინარეობს დედაქალაქში და შედეგად უკვე 2019 წლისათვის სასტუმრო ბიზნესს 125 ნომერი შეემატება. ამ პროექტის საინვესტიციო ღირებულება კი 12 მილიონს აჭარბებს. ანაკლის განვითარების კონსორციუმი 2017 წლის 15 ნოემბრიდან ტენდერების გამოცხადებას იწყებს. კონსორციუმში ამბობენ, რომ შესყიდვებს მაქსიმალურად კონკურენტუნარიან გარემოში განახორციელებენ და ის ელექტრონული ტენდერების საშუალებით მოხდება. ელექტრონული შესყიდვებისათვის კი გამოიყენება e-tenders-ის შესყიდვების ელექტრონული სისტემის B2B პლატფორმა. თავის მხრივ ანაკლის განვითარების კონსორციუმი შესყიდვებით დაინტერესებულ პირებს უკვე რეკომენდაციას აძლევს, რომ დაინტერესდნენ ამ პლატფორმაზე არსებული ინფორმაციით და გამოიწერონ სისტემური შეტყობინებები, რათა დროულად მოახდინონ რეაგირება გამოცხადებულ ტენდერებზე.
საერთაშორისო საფოსტო კავშირ პრაიმის მიერ გამოქვეყნებულ საერთაშორისო რეგისტრირებულ წერილობითი კორესპონდენციის ჩაბარების მაჩვენებლის რეიტინგის მიხედვით საქართველოს post-Europe-ის წევრ ქვეყნების ტოპ 10-ში. 10-ში ასევე არიან შვეიცარია, დიდი ბრიტანეთი, ლუქსემბურგი, ირლანდია, მალტა, რუსეთი, სლოვენია, ლიტვა და დანია. საქართველოს პოსტის წარმატებაც შეაფასა მისმა გენერალურმა დირექტორმა 10-ში მოხვედრა. დღეიდან 17 ნოემბრის ჩათვლით კახაბენდუქიძის საუნივერსიტეტო კამპუსში მონაცემთა საერთაშორისო ფესტივალი Data Fest თბილისი ჩატარდება. Data Fest თბილისი 2017-ს 400-მდე დამსწრე და 40-მდე საერთაშორისო სპიკერი 20 სხვადასხვა ქვეყნიდან ეყოლება. მსოფლიოს წამყვანი ორგანიზაციებიდან, როგორიც არის CNN და Facebook-ი, მოწვეული სპიკერები ისაუბრებენ მონაცემების, კომუნიკაციების და ტექნოლოგიების შესახებ. ამ ფესტივალის ფარგლებში ასევე დაგეგმილია ვორქშოპები, რომელსაც მოწვეული სტუმრები ჩაატარებენ. დამსწრეებს ექნება შესაძლებლობა, რომ მონაწილეობა მიიღონ მინი ჰაკათონში და მონაცემთა ბაზის დამუშავებით სხვადასხვა აპლიკაციები და ციფრული ხელსაწყოები შექმნან. გვიშინ განათლების სამინისტროში უკვე ყოფილმა მინისტრმა ალექსანდრე ჯეჯელავამ ჟურნალისტებთან გამართა შეხვედრა და კიდევ ერთხელ უპასუხა მათ შეკითხვებს. მედიის წარმომადგენლებს შეხვდა მიხეილ ჩხენკელიც გვიშინვე. სამინისტროში რა თქმა უნდა თეთია ჩაფიჩაძე იმყოფებოდა, ყოფილ და მოქმედ მინისტრებზე კი ნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. დაგეგმილი მქონდა 2017 წელს უკვე მომზადებული ვიყავი სადოქტოროს გასაგრძელებლად ამერიკის შეერთებულ შტატებში. ახლა ამ გეგმამ გადაიწია დროში ცოტათი, თუმცა ვაპირებ ისევ რომ ჩავაბარო და ამერიკაში წავიდე. ალექსანდრე ჯეჯელავა უკვე მეორე მინისტრია, რომელიც თანამდებობიდან წასვლის შემდეგ სწავლის გაგრძელებას აპირებს. როგორც გუშინდელი შეხვედრის ეს ჯეჯელავამ აღნიშნა, ის ამერიკის შეერთებულ შტატებში დოქტორის ხარისხის ასაღებად გაემგზავრება. რაც შეეხება მოღვაწეობის სფეროს, ყოფილმა მინისტრმა აღნიშნა, რომ ის კვლავ ძველ საქმიანობას დაუბრუნდება და ტრეინინგებს ჩაატარებს. მე ვაპირებ, რომ სასწავლო საქმიანობა გავაგრძელო, როგორც მოგეხსენებათ, ვასწავლდი რამდენიმე უნივერსიტეტში, ვაწარებდი ტრეინინგებს, დიახ, კერძო სექტორში, არასამთავრობო სექტორში და კერძო სექტორში ვმუშაობდი და შესაბამისად ამის გაგრძელებას ვაპირებ. ჟურნალისტებთან შეხვედრისას ჯეჯელავა მინისტრობის წელიწად ნახევრიანი ციკლი შეაფასა და დადებით რეფორმებს შორის პროფესიული განათლების განვითარება, განათლების ინტერნაციონალიზაცია, მასწავლებლის სქემის ცვლილება და სკოლაში ჯანსაღი ცხოვრების წესის განვითარება დაასახელა. ჟურნალისტების კითხვების საპასუხოდ მან მთავარ გამოწვევებზეც ისაუბრა და ახალ მინისტრს რჩევებიც მისცა. მთავარ გამოწვევად მე მგონი ვუტოვებ სოფლის და ეროვნული უმცირესობების სკოლებში მასწავლებლების ნაკლებობას, კვალიფიცირებული მასწავლებლების ნაკლებობას, განსაკუთრებით საბუნებისმეტყველო საგნებში. მთავარი რჩევა ჩემი ახალი მინისტრისთვის იქნება, რომ მაქსიმალურად დაკონცენტრირდეს, ასე ვთქვათ, გრძელვადიან შედეგზე. ყველა ახალგაზრდამ უნდა იგრძნოს, რომ სახელმწიფო მასზე ზრუნავს. ეს იყო მთავარი გზავნილი, რომელიც ახალმა მინისტრმა უწყების შენობიდან გუშინ გააჟღერა. თუმცა მინისტრის რანგში მედიასთან პირველ შეხვედრაზე ჩხენკელს კონკრეტულ საკითხებზე კომენტარი არ გაუკეთებია. ყველა ახალგაზრდამ უნდა იგრძნოს, რომ სახელმწიფო მასზე ზრუნავს. ჩვენ გვაქვს ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები, ძალიან კარგი თაობა მოდის და ამ თაობას ჩვენ უნდა შევქმნათ ყველა პირობა იმისთვის, რომ მათი ნიჭი და მათი პოტენციალის რეალიზება მოხდეს. ჩვენ ძალიან მალე წარვადგენთ ჩვენი სტრატეგიის, ჩვენი მოქმედების კონკრეტულ გეგმას, რომელსაც ყველას რასაკვირველია გაგაცნობთ და ამ გეგმის მიხედვით ვიმოქმედოთ. მინისტრების ცვალებადობით სისტემაში არსებული პრობლემების მოგვარებას არელის გირჩის ლიდერი ზურაბ ჯაფარიძე მიიჩნევს, რომ რადიკალური რეფორმების გასატარებლად კარგი სივის გარდა ხელისუფლების ნების არსებობა აუცილებელი. საქართველოს განათლების სისტემა არის ერთი დიდი ჭაობი, რომელსაც სჭირდება ნაჯახით მუშაობა, ანუ ვიღაცა უნდა მივიდეს ერთი, ვინც ამ სისტემას დაანგრევს და დაშლის ბოლომდე. ეს არის ერთადერთი შანსი, თუ ჩვენ გვინდა, რომ ზოგადად განათლება შევცვალოთ ამ ქვეყანაში. სხვა შემთხვევაში, რამდენჯერაც არ უნდა გამოცვალოთ ჩვენ განათლების დირექტორები და რეალურად საქართველოში ნებისმიერი განათლების მინისტრი არის ამ რაღაც სისტემის ერთი დიდი უფროსი დირექტორი, არაფერი არ შეიცვლება. შერჩეულ კანდიდატებს დადებითად, თუმცა მინისტრების ხშირ ცვალებადობას უარყოფითად აფასებს ექსპერტი რეზო აფხაზავა. აფხაზავა ამბობს, რომ ხშირად საკადრო ცვლილებებთან ერთად მიდგომები და ხედვები იცვლება, რაც სისტემას მუდმივად რთულ მდგომარეობაში ამყოფებს.
იქნება უფრო გრძელვადიანი მიდგომები ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგას ჩვენი მინისტრი, იმიტომ რომ რეალურად განსაკუთრებით ზოგადი განათლების სისტემაში არის უმნიშვნელოვანესი გამოწვევები, იმიტომ რომ ზოგადი განათლების ხარისხი არის დაბალი, პედაგოგთა კვალიფიკაცია და კორპუსი ზოგადად გასაახლებელია და გასავითარებელი. ძალიან მნიშვნელოვანია რომ მტკიცე იყოს პოლიტიკა, ძალიან გადაწყვეტილებები იყოს ძალიან მტკიცე და პრინციპული და რეალურად ეს იყოს გრძელვადიან კონტექსტში. მიხეილ ჩხენკელი განათლების მინისტრად მუშაობას გუშინდელი დღიდან შეუდგა. მას სამინისტროში ჯეჯელავამ თავად უმასპინძლა და დახმარებაზე სრული მზადყოფნა გამოთქვა. საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტომ სტანდარტ პურსმა კი ვენესუელას უცხოური ვალუტის ვალდებულებებზე რეიტინგი დეფოლტის ნიშნულამდე SD დონემდე შეუმცირა, რაც დაკავშირებულია 3% გადასახადის გრაფიკის დარღვევასთან. უცხოური მედია წერს, რომ გადაწყვეტილება აგენტებმა მას შემდეგ მიიღეს, რაც პროცენტის გადახდის 30 დღიანი საშეხავათო პერიოდი დასრულდა. ამჯერად ქვეყანას 2019-24 წლებში გასანაღდებელ ობლიგაციებზე უნდა გადაეხადა პროცენტი. ბლუმბერგის ინფორმაციით კი ვალდებულება დაახლოებით $200 მილიონი. რეიტინგებზე საუბარს აუცილებლად გავაგრძელებთ, თუმცა წინჯერ სავალუტო მიმოხილვა გველოდება, რომელსაც გიორგი გაგვაცნობს. ჩემ თავს კითხვით მიმართე, რაში დაჭირდა ანა ლაპიაშვილს, რომ თათია ჩაფიჩაძის არაჩვეულებრივი სიუჟეტის შემდეგ განათლების მინისტრების ხშირ ცვლასთან და სასწავლებლად წასვლასთან დაკავშირებით მე უკვე მოეყოლებინა ვენესუელა და სტანდარტ პუარსის კიდევ ერთი შეფასება. ვენესუელამდე და მათ პარამეტრამდე ჯვარი გვეწეროს ერთადერთი მათი ნავთობის საბადოების რაღაცა პატარა ლიმიტს კი ვინატრებდი ამ ქვეყნისთვის, სხვა მხრივ კი შორს ჩვენგან. სარეიტინგო სააგენტოს მიუბრუნდები და იქამდე ეროვნული ბანკის გუშინ განახლებულ მონაცემებს ეროვნული ვალუტის მდგომარეობასთან დაკავშირებით გეტყვით, ვერც დღეს გაგახარებთ, დოლარი კვლავ გამყარდა. მისი ფასი 2 ლარი და 68 თეთრია. გუშინ 79 თეთრზე დაფიქსირებული 78 და 9-ზე დაფიქსირებულმა ბლუმბერგის ტერმინალმა სწორედ აი ამ ასე ვთქვათ, აი ამ პარამეტრზე გააჩერა ვაჭრობა, 5 თეთრზე მეტით გაძვირდა ევრო. აი ეს მართლა აღნიშნვის ღირსია და იგი უკვე 3 ლარი და 14 თეთრი ღირს. თურქული ლირა რომელიც 79 თეთრზე ავიდა და ფუნტ სტერლინგი, ვისაც გაინტერესებთ მისი შეძენა, 3 ლარის და 51 თეთრის დახარჯვა მოგიწევთ. მოკლედ, ისევ სტანდარტ & პუორსი, იგი ადასტურებს, რომ ეროვნული ბანკის რეზერვების ზრდას ელის. სააგენტო თავის ანგარიში აღნიშნავს, რომ ეროვნული ბანკის უცხოური რეზერვები არის სტაბილურად განსხვავებული სხვა ქვეყნის რეგიონებისგან, განსაკუთრებულად იმით, რომ 2020 წლამდე საქართველოს ეროვნული ბანკის რეზერვები $3 მილიონიდან $3.5 მილიარდამდე გაიზრდება. ამონარიდი მცირედი, ქართულმა საბანკო სექტორმა შეინარჩუნა მდგრადობა, განსხვავებები რეგიონის ქვეყნების საბანკო სექტორებისაგან აღნიშნავს სააგენტო და დასძენს, რომ საქართველოს რეიტინგი შეზღუდულია ეროვნული ბანკის ლიმიტირებული მოქნილობით მონეტარული პოლიტიკის გატარებისას. ეს მნიშვნელოვანი თემა, კერძოდ მცირე მოცულობის კაპიტალის ბაზარი და მაღალი დოლარიზაცია ხელს უშლის ეროვნულ ბანკს შიდა მონეტარულ პოზიციებზე სათანადო გავლენა იქონიოს. თუმცა სააგენტო აღნიშნავს, რომ საქართველოს მონეტარული პოლიტიკის ეფექტიანობის გაუმჯობესება შესაძლებელია დედოლარიზაციაზე ფოკუსირებით და ალბათ უმიხდებით ლიკვიდურობის გაზრდით საბანკო სისტემაში. მოკლედ ჩართოს გავაკეთებ გიორგი სავალუტო მიმოხილვისა შენთან. აქტივების მართვის ბრიტანულმა კომპანიამ გამოაქვეყნა კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც მიხედვითაც BJO ჯგუფის წილი მათ შეიძინეს. ბრიტანული კომპანია შესული არის BJO-ს ფუცის 250-ში.
დაახლოებით 2 მილიონ აქციას ფლობს, რაც ჰოლდინგის მიერ განთავსებული აქციების 5%-ს შეადგენს და ამ გარიგების შესახებ 13 ნოემბერს გამოქვეყნდა ინფორმაცია, გასულ კვირას საბანკო და საინვესტიციო ჯგუფმა რესტრუქტურიზაციის წინ კარგ პოზიციონირებაზეც გააკეთეს განაცხადი. მე ბევრ კითხვას და ძალიან საინტერესოს ყალისთვის ვინახავ ჩემო ანა. ირაკლი გილაურიც აგვეყოლება ბევრ სხვა საინტერესო სტუმართან ერთად, თუმცა მანამდე კიდევ ერთი ინფორმაცია პირველი ნახევრისთვის BGO საბანკო და საინვესტიციო ბიზნესების გაყოფისთვის, ანუ ეგრეთ წოდებული დემერჯინგის პროცესი მიმდინარეობს და ლონდონის საფონდო ბირჟაზე ორი დამოუკიდებელი კომპანიის სახით იქნება წარმოდგენილი. აღსანიშნავია, რომ Standard Life Aberdeenის 2017 წლის აგვისტოში ორი ლიდერი კომპანიის Standard Life PLC და Aberdeen Asset Management-ის შერწყმით შეიქმნა. მოკლედ, კომპანიის სათაო ოფისი, რომელმაც შეიძინა BGO-ს აქციები გახლავთ შოტლანდიაში, რაც ჩვენ მოვიპოვეთ ინფორმაცია, მსოფლიოს მასშტაბით მათ 50 ოფისი აქვთ. ის არის დიდ ბრიტანეთში პირველი და ევროპაში სიდიდით მეორე აქტივების მართვის კომპანია. ანუ საუბარი არის BGO ჯგუფის 5%-იან ფლობელზე, როგორც მოგახსენეთ. და კიდევ ერთი ინფორმაცია, ფინანსურმა ჟურნალმა, იცით ეს ჟურნალი განსაკუთრებით ბანკირებმა და ფინანს სისტემმა, Global Finance, ორი ქართული ბანკი, TBC და საქართველოს ბანკი, საუკეთესო ბანკებს შორის დაასახელა, გაუჭირდებოდათ. Global Finance-მა TBC ბანკის ინტერნეტ ბანკი მსოფლიოში საუკეთესო ინტეგრირებულ ვებგვერდად აღიარა კორპორატიული სეგმენტისთვის. ამ ნომინაციაში გამარჯვებულა TBC ბანკი ისეთ საერთაშორისო აღიარებულ ბანკების გვერდით დასახელდა, როგორც არის, რა გითხრათ ახლა, Wells Fargo, Yapi Credit, Caixa ბანკი, Citi, აოცრება, აი გიგანტებს და მსოფლიოს აღიარებულ ფინანსურ ლიდერებს შორის. წარმატებები ქართულ ბანკებს, უფრო მეტი წარმატებები მათ კორპორატიულ თუ ფიზიკურ პირებს, კლიენტებს და წარმატებები ანას, რომელიც სულ მალე აი იმ პროგნოზს ნამდვილად ზუსტად ვიტყვით, განსხვავებით სავალუტო მიმოხილვისგან ქართულს გულისხმობთ, თორე შოთას მეტნაკლებად განსაკუთრებით ბიტკოინებზე კარგად არტყავს. მოდი ვნახოთ რა ამინდის პროგნოზს გვიქადის გარემოს ეროვნული სააგენტო. სულ რამდენიმე წამში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი გამპრობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების მცირე ნაწილის და სამხრეთიდან გავრცელებული ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაა მოსალოდნელი, ზოგან შესაძლოა იყოს კიდეც წვიმა და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მცირე წვიმაა მოსალოდნელი და 19 გრადუსი, ბათუმში უნალექოდ ჩაევლის დღე და 20 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთში 21 გრადუსია მოსალოდნელი, ისევ როგორც ქუთაისში. ზუგდიდში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და 20 გრადუსი, ოზურგეთში 21 გრადუსი დაფიქსირდება და ონში 16 გრადუსი, აქაც მცირე წვიმაა ნავარაუდევი. გორში 19 გრადუსი იქნება, ცხინვალში 18, მარნეულში 19, რუსთავში კი 20 გრადუსი. ახალციხეში მაქსიმუმ 16 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბორჯომშიც 16 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ბაკურიანში 13 გრადუსი დაფიქსირდება და ახალქალაქში 10 გრადუსი. სტეფანწმინდაში შესაძლოა იყოს წვიმაც და 12 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, თელავში 20 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და რაც შეეხება დიდაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თუმცა უნალექო დღე გველოდება და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. აი ტემპერატურული მაჩვენებელი მაქსიმუმ 20 გრადუსია მოსალოდნელი რომ დაფიქსირდეს. შენ არ ითვალისწინებ ჩემს არჩევებს ანა. მაგალითად და ანათემას გადაგცემენ ფოთელები. კიდევ ერთხელ ავხსნი ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ იურიდიული დეტალების მოგვარების შემდეგ ფოთის შესახებ ამინდის პროგნოზი აუცილებლად მოისმინე. მithქვავს მე, რომ გაიტანე, იმიტომ მე ვერ აუდივარ განსაკუთრებით ფოთელების არა მხოლოდ ფოთელების, გიორგი. ხო, მაშინ მიხედე ამ თემას აიმენაირად. თუმეტეს ფოთის თემა დღეს ვერ ვიტყვი, რომ იქნება მთავარი, მაგრამ იქნება მნიშვნელოვანი. იგი მასში არის თელს საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პროფილთან, ჩვენს წარდგენასთან დანარჩენ მსოფლიოში იგულისხმება ჩვენი როგორც ერთიანი სატრანსპორტო სქემის პოზიციონირება. მსოფლიოს სატრანსპორტო სქემას გულისხმობთ, ვისაუბრებთ საქართველოს რკინიგზაზე, ვისაუბრებთ ტრანსპორტზე. ამის საფუძველი მოგვცა
გუშინ ჰაბ ჯორჯიას აღმასრულებელი დირექტორის და ჰაბ ჯორჯიას კიდევ ერთი წევრის გულისხმობ ვასო ურუშაძეს და დავით გოჩავას საკმაოდ საინტერესო პრესკონფერენციამ, რომელიც მათ გამართეს და ამას ასევე ესწრებოდა კიდევ ესწრებოდა. კარგი, ამაზე მოგვიანებით. კაი, გავიდეთ რეკლამაზე. ეხლა პირველ სჭირდება შემოსავლებით და სულ მალე რამდენიმე წუთში ვასო ურუშაძესთან და დავით გოჩავასთან ერთად დაგიბრუნდებით. ვინ ხელმძღვანელებს საქართველოს რკინიგზას ამ კითხვაზე პასუხი მესამე დღეა განსაკუთრებით აქტუალური და საინტერესოა. მას შემდეგ რაც მამუკა ბახტაძე ფინანსთა სამინისტროს ხელმძღვანელად გადავიდა. ჯერჯერობით კითხვაზე პასუხის ძიებისას ოფიციალური ვერსიებიც კი არ არსებობს. სახელმწიფო კომპანიის ხელმძღვანელობა და მისი მომავალი არადა ერთ-ერთი განსაკუთრებით საინტერესო მიმართულება, რომელსაც რა თქმა უნდა ისევ მივატევნებთ თვალს როგორც და პოზიცია, ვიდრე ახალი ხელმძღვანელი შეირჩევა. და დაინიშნება. არასამთავრობო სექტორი აქტიურობს, არც მანამდე უჩიოდნენ. ჰაბ ჯორჯიას წარმომადგენლებმა საგანგებო ბრიფინგიც გამართეს და აღმასრულებელ ხელისუფლებას კონკრეტული რეკომენდაციები გაუგზავნეს. რას ეხება ეს რეკომენდაციები და რა საჭიროებას ხედავენ საქართველოს რკინიგზაში სტრუქტურული, სისტემური თუ პერსონიფიცირებული ცვლილებებისთვის? ჰაბ ჯორჯიას წევრები სტუდიაში არიან, დავაანონსე კიდეც, მიხარია რომ მინძლობ ვასილ ურუშაძეს, ჰაბ ჯორჯიას აღმასრულებელ დირექტორს და დავით გოჩავას, პროფესიონალ რკინიგზელთა კლუბის დამფუძნებელს. იგი ასევე გახლავთ ჰაბ ჯორჯიას წევრი. დილა მშვიდობის ბატონებო. გვადლობთ რომ დილა ადრიან ხართ ჩვენთან ერთად. პირველი კითხვა ისეთი სუფთა ჟურნალისტური, ხო? ანუ ხომ არ ფლობთ ინფორმაციას თქვენ, ან ბატონი დავითი, ვისი კანდიდატურები იხილება აღნიშნულ პოზიციაზე? ანუ თქვენ მაინც თემაში ხართ, გაქვთ უამრავ ადამიანთან ურთიერთობა, პროფესიონალებთან, რომლებიც დღესაც სისტემაში მუშაობენ, რა ინფორმაცია გამოდის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სახელმწიფო კომპანიის კულუარებიდან? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მიხარია რომ დაინტერესდით ამ საკითხით. რაც შეეხება კანდიდატურას, თუ ვისე მიდის მსჯელობა, სახელებით და გვარებით მაინც თავი შევიკავებ, თუმცა როგორც არის ჩვენთვის ცნობილი, დღემდე, ესე ვთქვათ, ქონდა სურვილი ყოფილ დირექტორს, რომელიც უკვე ფინანსთა მინისტრია, დანიშნული იყო, ესე ვთქვათ, მისი კადრი წყალებში, ესე ვთქვათ. და მისი გავლენის ქვეშ პირი ყოფილიყო საქართველოს რკინიგზის დირექტორი, თუმცა მას შემდეგ რაც ჩვენ ეს ბოლო პერიოდი აქტიურად დავიწყეთ ადვოკატირება იმ პრობლემებიც არის რკინიგზაში, უმრავლესობაში აზრი გაიყო და მიდის სხვადასხვა კანდიდატურაზე მსჯელობა. მინდა ხაზი გაუსვა, ჩვენ ნამდვილად არ ქონდა დაგეგმილი ეს რომ მოხდებოდა ეს ცვლილებები, ჩვენ უბრალოდ ამ კვლევას ვამზადებდით, რომელიც გამოქვეყნა ერთ-ერთ ჟურნალისტურ გამოძიებაში, ანუ ასე ვთქვათ, გაშუქდა, იქ იყო საუბარი მონოპოლიურ სქემებზე, საუბარი იყო სარკინიგზო გადაზიდვებში, კორუფციულ რისკებზე, რომელსაც ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, ნამდვილად ადგილი ქონდა კორუფციას. ამას ეტაპობრივად, მაგრამ მოდი დავიწყოთ გუშინდელი თემით და ამ კვლევის დეტალებს. ანა, ეგრევე, ოღონდ სანამაგერთ დათო ცაქარი და მინდა რომ ვისარგებლო მისი აქ ყოფნით, როგორი უნდა იყოს რკინიგზის პირველი პირი. რახან ვასოს ვერ დავტყუე სახელი და გვარი, იქნებ თქვენთან მოვახერხო ეს ამბავი, გამომდინარე იქიდან რომ მისი ნარატივიდან ჩანს რომ მან გარკვეული სახელი და გვარები იცის, თუმცა ფაქტია რომ აქამდე ბატონ დავით, რაც არ ვიცი იოლია თუ პირიქით რთულია, კანდიდატურა შეირჩეოდა. ეს იქნებოდა საპარტნიორო ფონდთან, ჩემო ბატონო კონსულტაციით, მთავრობასთან კონსულტაციით, ეკონომიკის სამინისტროსთან შერჩევადია. ორი კითხვა გაერთიანებულად, ბატონ დავით, ხომ არ იცით პერსონიფიცირებულად, ვინ არის ყველაზე რეალური კანდიდატი და რა ბექგრაუნდი უნდა ქონდეს ახალ დირექტორს? დიდი მადლობა ამ კითხვაზე. მადლობთ მოწვევისათვის. საქართველოს რკინიგზის წესდების თანახმად საქართველოს რკინიგზის მართვის უმაღლეს ორგანოს წარმოადგენს აქციონერთა კრება. მაგრამ რადგან საქართველოს რკინიგზის აქციების 100%-ის მფლობელია სახელმწიფო, ამიტომ ეს უფლებამოსილებას ანხორციელებს საპარტნიორო ფონდი. საპარტნიორო ფონდმა წესდების თანახმად უნდა დააკომპლექტოს სამეთვალყურეო საბჭო.
იქმნება სამეთვალყურეო საბჭო, რომელსაც თავისი წესი და რიგი აქვს ამის დაკომპლექტებას, აი ამის შემდეგ უკვე სამეთვალყურეო საბჭო ნიშნავს საქართველოს რკინიგზის გენერალურ დირექტორს. ეს წესი არასდროს დაცულა საქართველოს ისტორიაში. გინდა მეკითხებია. აი ეს წესი არ ყოფილა, არასოდეს არ გვაქვს ჩვენ იმის მაგალითი, რომ ეს წესი იქნა დაცული. ანუ ბორცს რო ერჩია, ხო ბატონო? სამეთვალყურო საბჭოს, ახლა დღეს სამეთვალყურო საბჭოს ხელმძღვანელი არის ბატონი კოკა გუნცაძე. კოკა გუნცაძეს და სამის საბჭოს რომ დაენიშნოს გენერალური დირექტორი და დაეკომპლექტებინოს დირექტორთა საბჭო ამისთან არ არსებობს. ანუ ისინი უნდა იყვნენ თანამოაზრეები, ხო, გენერალური დირექტორი უნდა იყოს პასუხი, უпростоრედ წესდების თანახმად, ანგარიში ვალდებულია საპარტნიორო სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარის წინაშე, ის არის მაგისი დამნიშნელი, ის ნიშნა. ეს წესი ყოველთვის დარღვეულია საქართველოს რეალურ ცხოვრებაში. ინიშნება ყოველთვის სხვა მხრიდან, სხვა ადამიანების ჯგუფიდან ადამიანი, რომელსაც შემდეგ უკვე ცხოვრებაში, პრაქტიკაში ეს ორი პირი თამაშობს ჭალებში, რომ ესენი თანამოაზრეები არიან და სინამდვილეში ბუნებრივად ესენი თანამოაზრეები არასდროს არ არიან, არ ხდება, ეს ყველაფერი შემდეგ ქვევით ჩამოდის, კონფლიქტის სახეს ღებულობს, არავინ არასდროს არ აღიარებს, არ ხდება ამის აფიშირება, ამაზე საუბარი, მაგრამ შედეგი ვლინდება, ვთქვათ, აქტიური ადამიანების გაშვებით რკინიგზის სისტემიდან გაშვებით, ხო? იმიტომ რომ ვთქვათ, მიიღო აი დღევანდელ დირექტორთა საბჭოში რა ხდება? 5 წევრია, 5-დან 1 დარჩა რკინიგზელი. წარმოგიდგენიათ ასეთი რამ არ ხდება. არც რეგიონში, არც სოფლიოში საბჭო მართვე. მე არ საუბრობ სამეთვალყურეო საბჭოზე. ეს სხვა ტიპის ორგანიზაციაა, სხვა ტიპის ჯგუფია, ადამიანების სხვა ტიპის ადამიანები არიან, მაგრამ ბორდი, რომელიც ხელმძღვანელობს წარმოებას რკინიგზას როგორც უწყვეტ წარმოებას, რკინიგზის ინჟინრის გარეშე აი ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელობა ძალიან ურთულესი პროცესია. ჩვენი უმთავრესი დოკუმენტი არის საქართველოს რკინიგზის ტექნიკური ექსპლუატაციის წესები, სადაც პირდაპირ წერია, რომ საქართველოს რკინიგზაზე დაწყებული, გარდაბლიდან დასრულებული ზუგდიდი ყველაფერზე, აბსოლუტურად ყველაფერზე რაც ხდება, პასუხისმგებელი არის გენერალური დირექტორი. ესეთი ვერტიკალია. აბსოლუტურად ყველაფერზე, აი მატარებაც რაღაცა მოვიდა გენერალური დირექტორია პასუხისმგებელი, თანამშრომლებს რაღაცა მოსდეს გენერალური დირექტორი, არ აქვს მნიშვნელობა რაღაცა ტვირთი ჩამოვარდა ვაგონიდან, თქვა დატვირთული ვაგონიდან, იმაზეც გენერალური დირექტორია პასუხისმგებელი. აი ასეთი დისციპლინა. საკითხი მცირედია, მაკრომენეჯმენტია, ანუ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ერთ პირთან. გენერალური დირექტორი იღებს ყურმილს წესით, ასე იყო ოდითგანვე და რაღაცა საკითხის გადაწყვეტვა იყო საჭირო, ის პირდაპირ სადგურის მორიგეებს ურეკავდა და საკმარისი იყო. მე მაგალითად თავის დროზე რემი ვაშაკიძე რომ დამირეკა სადგურის მორიგე რო ვიყავი, ის მეყო დაახლოებით 2-3 თვე იმის სტიმულად რომ მე გზის უფროსმა დამირეკა და დღე და ღამე გასწორებული. ანუ ხო ხდები დღეს ასეთი დამოკიდებულება არ არსებობს. დღეს არათუ ტელეფონის აღება ყურმილის და დარეკვა კი არა, სადგურში არ არის ბატონი ბახტაძე ნამყოფი რა, ცენტრალური სადგურის აგერ 500 მეტრია დაშორებული ცენტრალური ოფისიდან ცენტრალური სადგურის სამორიგეოში მორიგეს ფიზიკურად არ იცობს, ანუ ადამიანს, რომელიც ქმნის ფაქტობრივად დამატებით ღირებულებას რკინიგზაზე. კაი, ბატონო, გასაგებია, მამუკას ეგ აღარ სჭირდება, მას უკვე სხვა ადგილებზე ხო მოუწევს ეს ისა, მაგრამ ძალიან მოკლე კითხვა, ვიდრე ვასოს დაუბრუნდები. თქვენ ხო არ ფლობთ ინფორმაციას, ანუ რაიმე სახელი და გვარი არა, ჯერ ამ ეტაპზე უცნობ. არა და ჩვენ როგორც წესი რკინიგზელები ფაქტის წინაშე დავდგებით, დაგვაყენებთ. როცა ჩვენ ეს გვეწევთ. ეს გამოაცხადებს. უკაცრავად, floor is yours. ბატონო ასოსთან ქონდა კითხვა გუშინდელთან დაკავშირებით. არა, პრინციპში ორივესთან გუშინდელ და დაახლოებით იგივე ფორმულირების კითხვა არის, როგორი უნდა იყოს ნაწილობრივ ვისაუბრეთ თქვენ ამაზე, მაგრამ რა იყო რეკომენდაციები, რომელიც გუშინდელ პრესკონფერენციაზე გაჟღერდა, რა მოთხოვნები გაქვთ თქვენ, როგორც ამ სფეროში ჩახედულ ადამიანებს, როგორც ისურვებდით, რომ იყოს შემდეგი ხელმძღვანელი. იმიტომ რომ რკინიგზას ბევრი პრობლემა აქვს, ბოლო წლებში გადაზიდვების სტატისტიკას თუ შევხედავთ, არც ისე თქვა სასიხარულოდ გვაქვს საქმე და ხო კლებას მუდმივად განიცდის, ანუ რეალურად წინა წლებს რო შევადაროთ კიდე 2014-დან აღმოჩნდა რომ ვერ დავძლიეთ ის ნიშნული, რომელიც გადალახული ქონდა ამ წლების განმავლობაში. მხოლოდ დირექტორის პასუხისმგებლობა შეიძლება იყოს ეს თუ არის პოლიტიკური ვთქვათ შეცდომები დაშვებული, როდესაც წვრთების გადაზიდვასთან დაკავშირებით არ არის ბევრი საკითხი მოგვარებული, ვთქვათ ფასები განსაზღვრული და ასე შემდეგ. რას თხოვთ მომავალ დირექტორს, როგორი უნდა იყოს ის? რაც შეეხება იმ გამომწვევ მიზეზებს, თუ რატომ არის წვრთების შემცირებული, რა თქმა უნდა აქ პოლიტიკური ბრალეულობაც არის.
ზოგადად მართვის სტილი საქართველოს რკინიგზის, იმიტომ რომ იქ არ არის მხოლოდ ინტერესები საქართველოს რკინიგზის მენეჯმენტის, იქ არის გარე პირების ინტერესები, რომლებიც დაინტერესებულები არის კონკრეტული ტვირთების ტრანსპორტირების მონოპოლიით და ძალიან ხშირად იქნება ხელოვნური ბარიერები, რომელიც ტვირთფლობელებს, გადამზადავ ორგანიზაციებს აიძულებს, რომ გვერდი აუარონ საქართველოს რკინიგზას, ან გადაზიდონ ალტერნატიული ტრანსპორტით, როგორც არის საავტომობილო ტრანსპორტი, ან საერთოდ ჩვენ სატრანსპორტო დერეფანს გვერდი, ესე ვთქვათ, აუარონ. ამ შემთხვევაში მე ვასო უკაცრავად, ეს გვერდისავლა ჩვენ შემოსავლებს უჯდება 6 ნიშნა და 7 ნიშნა რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ სტატისტიკაში საისახება თუ რამდენად არის. იმიტომ არაერთი ფაქტი ჩვენ მუდმივად კვლევებს ვატარებთ, მუდმივად ვაპირდებით აი ამ პროცესებს და არაერთი შემთხვევა არის, როცა გემი შემოდის საქართველოს ნავსადგურებში, ის გარკვეულ პერიოდს იქ ატარებს, რომ რა დროსაც მიდის მოლაპარაკება საქართველოს რკინიგზასთან და შემდეგ ის ისევ ტოვებს საქართველოს ნავსადგურებს, მიემართება რუსეთისკენ. მენეჯმენტის შეცდომა რა არის? მენეჯმენტის მინდა რომ ჩამოთვალოთ ზოგადად პრობლემა იწყება სათავიდან, ანუ ტრანსპორტის პოლიტიკიდან, რომელიც დღეს ქვეყანაში არ არსებობს, ანუ ვინც უნდა ფიქრობდეს რეფორმებზე, ფიქრობდეს რკინიგზის განვითარებაზე. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს რკინიგზა დღეს არის ყველაზე ჩამორჩენილი სახელმწიფო ორგანიზაცია, სხვა მის ესე ვთქვათ მონათესავე დარგებთან შედარებით, როგორც არის ავიაცია, საავტომობილო ტრანსპორტი, თუნდაც საზღვაო ტრანსპორტი, იქ საჭიროა ძირეული რეფორმების გატარება. შეუძლებელია რკინიგზის ხელმძღვანელობამ გაატაროს ეს რეფორმა. აუცილებელია არსებობდეს სახელმწიფოს დონეზე პოლიტიკური გადაწყვეტილების მიმღები პირები, რომლებიც ქვეყანაში მართავენ სატრანსპორტო პოლიტიკას. აუცილებელია ჩვენ დავიწყოთ და გუშინ თქვენ როცა ვკითხეთ რა რეკომენდაციები შევთავაზეთ ხელისუფლებას. პირველი რეკომენდაცია არის ის, რასაც ევროკავშირის დირექტივებიც ითხოვს, ეს არის დამოუკიდებელი რკინიგზის სააგენტოს შექმნა. უпроსტად გამოყოფა, მაგრამ რა თქმა უნდა ის არ უნდა იყოს ისევ პირებით დაკომპლექტებული, რომლებიც დღეს რკინიგზაში მუშაობენ. დამოუკიდებელი სააგენტო ზოგადად ახდენს მონიტორინგს რკინიგზის, როგორც უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე ექსპლუატაციის პირობებში და როცა შემდეგ დაიწყება ძირეული რეფორმა, რასაც ასევე ევროდირექტივები ჩვენ კარნახობს, ეს არის დეცენტრალიზაცია, ანუ დაყოფა საქართველოს რკინიგზის ცალკეული, ესე ვთქვათ, შემადგენლობებით, ეს არის ინფრასტრუქტურა, ეს არის რკინიგზის სადგურები, ეს არის მოძრავი შემადგენლობები, ანუ გადამზიდავი ორგანიზაციები, რომლებიც მომავალში უნდა იყოს კერძო კომპანიები და ესე არის განვითარებულ ქვეყნებში. საბოლოო ჯამში თუ ჩვენ მოვახდენთ აი ამ ძირეულ რეფორმებს, დეცენტრალიზაციას, გაჩნდება ჯანსაღი კონკურენცია, რაც აუცილებელია სფეროს განვითარებისათვის, ეს ბუნებრივად უკვე გამოიწვევს ტვირთბრუნვის ზრდას, გამოიწვევს შემოსავლებს და რაც შეეხება პოლიტიკის დონეზე, უნდა არსებობდეს ჯგუფი ამ შემთხვევაში ეს არის ეკონომიკის სამინისტროში ტრანსპორტის პოლიტიკის დეპარტამენტი, რომელიც სამწუხაროდ არასრულებს თავისუფლება, ესე ვთქვათ, მოვალეობებს, რაც აქვთ კანონით განსაზღვრული. ალბათ ამ ჯგუფს უნდა გასცდება კიდევ ის საკითხები, რომელიც რკინიგზასთან დაკავშირებულია. შარშანდელი ტრანსპორტის თემებზე მუშაობისას ძალიან ბევრი ადამიანს ვესაუბრებით და შარშანდელი ერთი საინტერესო ვიდეო ვნახე. ჯონ ჰოპკინსის ცენტრში შარშან თორსტები საქართველოს რკინიგზის წარმომადგენელი ქალბატონი სალომე კელენჯერიძე იყო უკაცრავად ბოდიშვიხთი თუ შემეშალა გვარი ამ პოზიცია მაყურებელთანაც და თავად რკინიგზის მენეჯმენტთანაც ეს ფრაზა იყო ბატონდავით სატვირთო გადაზიდვების შემცირების ფონზე გადაზიდვების მოცულობის შემცირების გაიზარდა არა რკინიგზა მიიღო გადაწყვეტილება კი ბატონო ვერტიკალური ინტეგრაციის შესახებ მე არა ვარ ამ სფეროს სპეციალისტი ფლობ რაღაცა მხოლოდ ძირითად საფუძვლებს, მაგრამ ჩემთვის ეს არის ახსნა შემდეგი, რომ ეს არის კერძო ბიზნესის კომერციულ საქმიანობაში შესვლა. რამდენად სწორად ვთარგმნი მე, რომელიც შედარებით, ასე ვთქვათ, დილეტანტი ვარ ამ სფეროში და ამისთვის ვზანდებით თქვენ, აი ამ გამონათქვამს ეს ნიშნავს თუ არა, რომ აი თემის გაგრძელებას, რასაც თქვენ უშინათ საუბრობთ. დიახ, როცა მე საუბრობდი პირიქით დეცენტრალიზაციაზე, ანუ მაქსიმალურად კონკურენტულ გარემოს შექმნაზე, დღეს საპირისპირო საკითხებს საქართველოს რკინიგზა და ამას აცხადებს პირდაპირ, რომ ის ვერტიკალური განვითარებით, ანუ ქმნის შვილობილ კომპანიებს, შედის საექსპედიტორო საქმიანობაში, ანუ ფაქტურად
გადაზიდვებს თვითონ ახორციელებს, მაგრამ ეს იმდენად არაგამჭირვალე პროცესია, რომ არაერთხელ ჩვენ ეს დავადასტურეთ სხვადასხვა ექსპერიმენტით, რომ იქ არსებობენ ხოლმე ერთეული კომპანიები, ვისთვისაც ხელმისაწვდომია კონკრეტული ტარიფი გადაზიდვის, ხელმისაწვდომია ზოგადად სერვისი გადაზიდვის განხორციელების, სხვა ექსპედიტორი კომპანიებისთვის ეს უბრალოდ არის მიუწვდომელი და მეტიც გარდა გადაზიდვებისა და ლოგისტიკური საქმიანობისა, უკვე საქართველოს რკინიგზა შევიდა ტერმინალების მართვაში 2016 წელს მან შეიძინა ბათუმში რეზერვუარები, ნავთობ ტერმინალი, რომელიც იყო ოფშორული კომპანიის, ესე ვთქვათ, მფლობელობაში, რომელსაც ჰქონდა ძალიან სოლიდური ვალები, ერთ-ერთი ქართული ბანკის, აი ამ დავალიანებით მან ეს რკინიგზამ შეიძინა ეს ტერმინალი. რა თქმა უნდა, გაისტუმრა ის ვალები, რომელიც ამ ორგანიზაციას ჰქონდა, ეს არის ვიბროდიაგნოსტიკი და ეხლა მართავს რკინიგზის შვილობილი კომპანია ტერმინალებსაც. ანუ ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ მივდიოდეთ მაქსიმალური დეცენტრალიზაციისკენ, მაქსიმალურად ვქნიდეთ ჯანსაღ კონკურენციას ბაზარზე და აქ თავარი როლი ჰქონდეს კერძო სექტორს, დღეს რკინიგზა მაქსიმალურად თავის ბუნებრივ მონოპოლიასაც ანვითარებს და გადაზიდვებისა და ლოგისტიკის გარდა შედის ტერმინალებში, გადატვირთვებში და ორი სიტყვით დავამატებ თქვენს კითხვას სხვა კუთხით შევხედავ. რა ხდება სარკინიგზო გადაზიდვების შემთხვევაში? თვითმფლობელსა, ანუ მომხმარებელსა და რკინიგზას შორის ბევრი სუბიექტია. ძალიან ბევრი, ანუ შორს არის. რკინიგზას მომხმარებელსა და სერვისის მიმწოდებელს შორის არის შორია. რა ხდება საავტომობილო ტრანსპორტის შემთხვევაში? პირიქით ახლოს არის. რატომ უწევს კონკურენციას? იმიტომ რომ მანქანის მფლობელთან შეიძლება თვითმფლობელი პირდაპირ კონტაქტზე გავიდეს. ანუ პირდაპირ ურთიერთობას ამყარებს. ეს გარიგებების პროცესს აადვილებს და ამარტივებს. როცა ბრძანეთ თქვენ ვერტიკალური ინტეგრაციის შესახებ, რა გააკეთეს? რაღაცა ფულის კეთების გაადვილების მიზნით ჭალებში, ანუ ფული რომ ეშოვათ, მივიდნენ და რაღაცა სერვისი, ვთქვათ, ესტაკადაზე ვაგონის ჩაწოდება მოტანა, ვთქვათ, სიტყვაზე. ხო ეს რკინიგზის მოვალეობა, მივიდნენ და შვილობილი კომპანია დააფუძნეს თვითონ რკინიგზის ბოსებმა და ეს ფუნქცია ამ შვილობილი კომპანიას დააკისრეს. ანუ მივიდნენ და ეს ფული, ანუ ეს დამღირებულება, ანუ ეს სიკეთე, რასაც რკინიგზა ბუნებრივად ქმნის, ეს მიითვისა აი ამ შვილობილმა კომპანიამ. ასეთი რამ არ ხდება. ეს სწორედ ეს ევროკავშირის დირექტივები, ანუ ის მოდელი, რამ მოდელზეც მუშაობს ევროპის რკინიგზის ქვეყნების რკინიგზები, სწორედ აი ასეთი რაღაცების წინააღმდეგ მიმართული გამორიცხავს ესეთი. ამიტომ პირდაპირ ვაცხადებთ, აი ჩვენი თავარი მესიჯი გუშინდელი იყო ის, რომ ჩვენ თუ გვინდა საქართველოს სარკინიგზო სექტორი გახდეს ეფექტიანი ბიზნეს გარემო, გავხადოთ, აუცილებელი არის რკინიგზის გარეთ შეიქმნას რკინიგზის სააგენტო, როგორც წესი ასეა ევროპის ქვეყნებში, რომელიც მონიტორინგს განახორციელებს აი ამ პროცესის წინააღმდეგ შემთხვევაში მოკლედ მინდა მეპასუხოთ, თქვენ თუ იცნობთ ადამიანს, ვისაც ისურვებდით, რომ ყოფილიყო რკინიგზის ხელმძღვანელი. ესე იცნობენ და ანუ საერთოდ ეს პროცესი აი კონკრეტულ სახეს და გვარს არ ვიცნობ, მე ძალიან ვაკვირდებოდი უკრაინაში მიმდინარე ანალოგიურ პროცესს, ყველაფერი, ანუ შედარებით, რა თქმა უნდა, შედარებით, რომ ეს აბსოლუტურად გამჭვირვალე არც ერთ ქვეყანაში არ ხდება, მაგრამ ეს უნდა იყოს საჯარო, ადამიანი უნდა გამოვიდეს, აი მაგალითად რა, ნებისმიერი ადამიანი უნდა გამოვიდეს და უნდა ჩამოაყალიბოს, უნდა გამოვიდეს სამეთვალყურე საბჭოს წინაშე, თავისი განვითარების ხედვა. ყველა სხვა კომპანიებში ხდება. ჩაოლებრად, აქ დანიშნავენ ადამიანს, საერთოდ არ აი 16 წელს გავხდი სტუდენტი. 5 წელი ინსტიტუტში ვისწავლე. მთელი ჩემი ცხოვრება ვსწავლობ, თავი ბოლოს ვერ მივაბე ამ რკინიგზის. ისეთი რთულია, ისეთი კომპლექსურია და მოდის ადამიანი და იწყებს რკინიგზის ხელმძღვანელობის მენეჯერის პოზიციიდან, მენეჯერი ვარო მეო და ამიტომ საქართველოს რკინიგზას უხელმძღვანელო და დარგი გაჩანაკდა. კარგი, მაგ თემის გაგრძელება მოგვიწევს. დავამატებდი, ანუ დღეს ისეთ მძიმე მდგომარეობაშია საქართველოს რკინიგზა, რომ მინიმუმ იმას ვისურვებდი, რომ ისეთი თანამდებობის პირი შეარჩიონ საქართველოს მთავრობაში და საპარტნიორო ფონდში, რომელიც სამწუხაროდ როგორც ამ შემთხვევაში წარსული დირექტორი აღარ მოექცევა არაფორმალური მმართველების და არაფორმალური პირების გავლენის ქვეშ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ინფორმაცია სამწუხაროდ
აი ეს მხოლოდ ამ ხელისუფლებას არ ეხება, აი წინა ხელისუფლებას ეხება და იმის წინა ხელისუფლებასაც ყოველთვის რკინიგზის ხელმძღვანელობა იყო სისტემა და სქემა არ შეცვლილა. ხო, სქემა არ შეცვლილა. როგორც ჩვენ გვესმოდა, მე არ დავასახელებ სახელი და გვარები წინა ხელისუფლების დროს, ვინც რკინიგზას აკონტროლებდა, დღესაც უბრალოდ სახელი და გვარები შეიცვალა, ვინც რკინიგზას აკონტროლებს, გადაზიდვებს, თავარი არის რომ ახალი დირექტორი იყოს თავისუფალი აი ამ წრეებისგან და ის იღებდეს გადაწყვეტილებას რკინიგზის სასარგებლოდ. ვასო, უახლოეს მომავალში მომემზადოთ კიდე ერთი თემისთვის, რაც საბჯორჯიას ფარგლებში დაგვაინტერესებს, ეს არის ტექდათვალიერება. ამ დღეებში მომიწევთ და მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ დავითს მობრძანებისთვის, დავით გოჩავა, ვასილ ურუშაძესთან ერთად ვსტუმრობდნენ საბჯორჯიას წარმომადგენლები, რკინიგზაზეც ჩვენ აუცილებლად გავაგზავნებთ ჩვენ სხვა ეთერებში საუბარს. გავაცილებ სტუმრებს, მანამდე შემდეგ რეკლამაა და სულ მალე დაგიბრუნდებით. ბიზნეს სახლის მშენებლობა 10 დღეში დაიწყება, რისთვისაც მშენებელი კომპანია 10 მილიონზე მეტ ლარს მიიღებს. საერთაშორისო უფლებადამცველმა ორგანიზაციამ Freedom House-მა ინტერნეტის თავისუფლების 2017 წლის ინდექსი გამოაქვეყნა, სადაც საქართველომ 24 ქულა მოიპოვა. დაბა კაზრეთში ბელორუსის სახელმწიფო დელეგაცია საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები და ბიზნეს სექტორი ლიფტების წარმოების პროექტს გაეცნობა და საწარმოოს გახსნას დაანონსებენ. თბილისში ბიზნეს სახლის მშენებლობა იწყება. ენერგოეფექტური ბიზნეს სახლის კონსტრუქციის მშენებლობას კომპანია NCC 10 დღეში დაიწყებს, რისთვისაც 10-ზე მეტი მილიონი ლარი იქნება მათთვის გამოყოფილი. რკინა-ბეტონის კონსტრუქციით მოწყობილი შენობის კარკასის მშენებლობის საერთო ვადაკი 7 თვეა. დანარჩენ სამუშაოებზე დამატებითი ტენდერები გამოცხადება. აღსანიშნავია, რომ ობიექტი მწვანე შენობის ლედის ვერცხლის სერტიფიკატის მქონე პირველი შენობა იქნება საქართველოში. ბიზნეს სახლი უზრუნველყოფილი იქნება როგორც ფიზიკური, ისე ელექტრონული სივრცის განვითარებისათვის, სადაც ბიზნესის წარმომადგენლებს ექნებათ საშუალება ერთი ფანჯრის პრინციპით ისარგებლონ. საქართველოში შესაძლოა ყავის ყაზახური ბრენდი საბიონი შემოვიდეს. ინფორმაციას ამის შესახებ თავად ყაზახური მედია ავრცელებს. მათი ცნობით ყაზახური ბრენდის მიმართ დაინტერესება მზარდია. სტატიაში ასევე აღნიშნულია, რომ ამ დროისათვის გაყიდულია სულ 8 ფრანჩაიზი, არა მხოლოდ ყაზახეთში, არამედ საქართველოსა და რუსეთშიც. 2018 წელს იგეგმება მისი ფილიალის გახსნა ჩინეთშიც. უპირველესი პირობა კი მათი მხრიდან არის, რომ მყიდველებს ჰქონდეთ შესაძლებლობა მათი სახელით იმუშაონ ბაზარზე და არის სურვილი, რომ გახსნა ყავის სახლი, რაც შეეხება შენატანს, ეს 2 მილიონი ტენგეა, ამბობენ კომპანიაში. ყავის სახლების დამფუძნებლის მიზანია მსოფლიოს გარშემო 5,000 ობიექტი გაიხსნას. დაბა კაზრეთში ბელორუსის სახელმწიფო დელეგაცია საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები და ბიზნეს სექტორი ლიფტების წარმოების პროექტს გაეცნობიან და საწარმოს გახსნასაც დაანონსებენ. კომპანიები ქართული ლიფტი და SIS ბიზნეს სერვისი ტექნიკური უნივერსიტეტის წარმომადგენლებთან ერთად ბელორუსული ინვესტიციით ლიფტების წარმოებას დაიწყებენ. კომპანიამ ქართული ლიფტი, რომელიც ბელორუსული კომპანია მაგილოვ ლიფტ მარშის ოფიციალური პარტნიორია, ტექნიკურ უნივერსიტეტთან თანამშრომლობით დაბა კაზრეთში სახელმწიფო ტენდერში გამარჯვების შედეგად პირველი ლიფტი დაამონტაჟა, რომელსაც ქართულ-ბელორუსული ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების საწინდარად ასახელებენ. დაბა კაზრეთში RMG Cooper-ის მიმართულებით მიმავალი საავტომობილო გზის საფარის სარეაბილიტაციო სამუშაოებით დასრულდება სულ მალე. კომპანიის ინფორმაციით კი უახლოეს დღეებში დაბის მოსახლეობა საწარმოს თანამშრომლები და სტუმრები ამ მიმართულებით უსაფრთხოდ გადაადგილებას შეძლებენ. კომპანიის მენეჯმენტის გადაწყვეტილებით დაბა კაზრეთში საწარმოსკენ მიმავალი გზის მონაკვეთის სრული სარეაბილიტაციო სამუშაოების ფარგლებში 700 გრძივი მეტრის მანძილზე დაიგო ბეტონის საფარი. აჭარის მთავრობის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ინიციატივით 2015 წელს პეტრეს ციხის რეაბილიტაცია დაიწყო და სააგენტოს მიერ შეძენილია ციხის სარეაბილიტაციო სამუშაოების პროექტი, რომლის მიხედვითაც ციხის კედლების რეაბილიტაცია სრულად მოხდება. მუზეუმ ნაკრძალში პირველი ეტაპის სამუშაოები მიმდინარეობს, ღობის მოწყობა მათ შორის 2018 წლისათვის კი უკვე ვიზიტორთა ცენტრის და ავტოსადგომის მოწყობა მოხდება, გაკეთდება მისასვლელი გზები, ბილიკები, ბანერების და ასევე თვალსაჩინო მასალების განთავსების ადგილები.
დეკემბრის შემდეგ სკოლებში ვაშლები აღარ დარიგდება. განათლებისა და მეცნიერების ყოფილმა მინისტრმა ალექსანდრე ჯეჯელოვამ განაცხადა, რომ ეს კომპონენტი დეკემბერში სრულდება და შესაბამისად მომავალში ვეღარ გაგრძელდება. არსებობს ჯანსაღი ცხოვრების წესი და ის აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, რაც შეეხება ვაშლების დარიგებას, ეს კომპონენტი სრულდება, ამბობს უკვე ყოფილი მინისტრი. სკოლებში ვაშლების დარიგების კამპანია ოქტომბრიდან დაიწყო. ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტის განმახორციელებელი კომპანია ნესკრა ჰიდრო მესტიის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაკრაში მდინარე ნაკრას შენაკადების ლექვერირასა და ლაქნაშერას კალაპოტების გაწმენდით სამუშაოებს და აფინანსებს. სამუშაოები სოფელ ნაკრას მოსახლეობის თხოვნით ჩატარდება. ბოლო წლების განმავლობაში მომხდარი ბუნებრივი მოვლენების შედეგად ლექვერარისა და ლაქნაშერას კალაპოტები ჩახერგილია, რამაც მდინარეების ადიდების შემთხვევაში შეიძლება სოფლის დატბორვის საფრთხე შექმნას. გაწმენდითი სამუშაოების პირველი ეტაპი კი დღეიდან იწყება. ადგილზე მობილიზებული იქნება ტექნიკა, რომელიც კალაპოტს გაწმენდს, შემდეგ ხრეს და ქვიშას გადაზიდავს და სპეციალურად გამოყოფილ ადგილზე დაასაწყობებს. აზერბაიჯანის კულტურისა და ტურიზმის სამინისტრო უცხოელი ტურისტების ზრდასთან დაკავშირებით ავრცელებს ინფორმაციას. სააგენტოს ცნობით, აზერბაიჯანს ბოლო 10 თვეში 2,76,604 უცხოელი ტურისტი ეწვია. ტურისტების უმეტესობა რუსეთიდან არის ჩასული. შემდეგ პოზიციას 499,305 ვიზიტორით კი საქართველოს იკავებს. ხუთეულში შედიან ირანი, თურქეთი და არაბთა გაერთიანებული საემიროები. უცხოელების ყველაზე დიდი ნაკადი ივნისში დაფიქსირდა 313,515 ადამიანი, ყველაზე ხშირი სტუმრების სიაში კი 31,9%. რუსეთის მოქალაქეები ლიდერობენ. მას საქართველოს მოსდევს დაახლოებით 19%, ირანის წილი 14%-ია, თურქეთის კი დაახლოებით 11%. აზერბაიჯანის კულტურისა და ტურიზმის სამინისტროში ამბობენ, რომ იანვარ-ოქტომბრის პერიოდში ტურისტების ნაკადი ირანიდან გაზრდილია 115,782 ადამიანით, არაბთა გაერთიანებული საემიროებიდან კი 42,811 ადამიანი. რუსეთის შემთხვევაში თითქმის 96,000 ადამიანით. 2016 წლის იანვარ-ოქტომბრის პერიოდში ქვეყანაში სულ 1,894,707 უცხოელმა გადაკვეთა საზღვარი, რაც წლიურად 20%-იანი ზრდაა. კომპანია ჯაბა კრედიტმა მომხმარებელს 2 ახალი ფილიალი თბილისსა და ქუთაისში შესთავაზა. კომპანიისათვის 2017 განსაკუთრებულად დატვირთული წელია. რა იყო ის ფაქტორები, რითაც 2017 წელს ჯაბა კრედიტმა ადგილობრივ ბაზარზე პოზიციონირება და დიფერენცირება მოახერხა? ამის შესახებ ჯერ სიუჟეტი ვნახოთ და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ოქროსა და ავტოლომბარდი ვალუტის გაცვლა, ფულადი გზავნილები მსოფლიოს ნებისმიერი მიმართულებით. ამ ყველაფერთან ერთად მომსახურების მაღალი ხარისხი და გამჭვირვალობა. ეს ის მახასიათებლებია, რითაც კომპანია ჯაბა კრედიტი ქართულ ბაზარზე 7 წელია პოზიციონირებს. სულ ცოტა ხნის წინ კომპანიამ 2 ახალი ფილიალი ქუთაისსა და თბილისში გახსნა და ასევე განაახლა და გააფართოვა დიდუბის ფილიალი. საერთო ჯამში ჯაბა კრედიტი ამ ეტაპზე 11 ფილიალს ითვლის, როგორც თბილისში, ისე საქართველოს სხვა რეგიონებში, კერძოდ რუსთავში, ბათუმსა და ქუთაისში. კომპანია მომხმარებლებს თავაზობს ვალუტის გაცვლას, დაბალ პროცენტიან სესხებს ავტომობილისა და ოქროს უზრუნველყოფთ, ასევე ბიზნეს და სამოხმარებლო სესხებს. ასევე ჩვენ თანამოხმარებლებს შეუძლიათ ისარგებლონ სწრაფი და მოხერხებული ფულადი გზავნილებით სოფლიოს ნებისმიერ წერტილში. ჯაბა კრედიტში ნებისმიერი პირობა არის სრულად გამჭვირვალე, ჩვენ ყოველთვის ორიენტირებული ვართ, რომ ნებისმიერი მომხმარებელი იყოს კმაყოფილი ჩვენი მომსახურებით, ასევე ჯაბა კრედიტი დაკომპლექტებული არის მაღალკვალიფიციური თანამშრომლებით, რომელთა შრომის შედეგი არის ჩვენი კომპანიის წარმატება. როგორც ადგილზე ვიგებთ კომპანიისთვის 2017 წელი წარმატების და ადგილობრივ კომპანიებთან თანამშრომლობის კუთხით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო. ჯაბა კრედიტის მიერ წლის განმავლობაში უცხოელი ინვესტორებისგან მოზიდულმა ფულადმა სახსრებმა 1,5 მილიონ დოლარზე მეტი შეადგინა. ამასთან კომპანიამ გააფორმა ხელშეკრულება Microsoft-ის ოფიციალურ წარმომადგენლობასთანაც, რამაც პროგრამული უზრუნველყოფის კუთხით კომპანია კიდევ უფრო გააძლიერა. 2017 წელს გაფორმდა ხელშეკრულება კომპანია Microsoft-თან ლიცენზირებული პროგრამების უზრუნველყოფასთან დაკავშირებით, რამაც კიდევ უფრო დაცული გახადა კომპანია ჯაბა კრედიტის პროგრამული უზრუნველყოფა. ასევე 2017 წელს დაგვემატა სწრაფი ფულადი გზავნილები მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში და გაფორმდა თანამშრომლობის ხელშეკრულება TBC ბანკთან, რაც კიდევ უფრო განავითარებს და დიდ წარმატებას მოუტანს კომპანია ჯაბა კრედიტს.
ჯაბა კრედიტისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს კომპანიის სანდოობის ხარისხი წარმოადგენს. შესაბამისად, აღნიშნულ საკითხზე უწყვეტი მუშაობა მიმდინარეობს, რათა მომხმარებლებმა დაბალი რისკის პირობებში შეძლონ მათთან თანამშრომლობა. ჩვენი კომპანიის სანდოობა ხარს უსვამს ის, რომ ჩვენი საკრედიტო პორტფელის 80%-ზე მეტი არის ლიკვიდური პორტფელი და ზუსტად ამ მიზეზის გამო შეუძლია ნებისმიერ ჩვენ მომხმარებელს შვიდად იგრძნოს თავი კომპანია ჯაბა კრედიტში. ჯაბა კრედიტი ადგილობრივ ბაზარზე მრავალწლიანი ოპერირების შემდეგ განვითარებას კვლავ განაგრძობს. კომპანიის მენეჯმენტისთვის კი მთავარ პრიორიტეტად უკვე არსებული რესურსების მაქსიმალურად ეფექტიანად გამოყენება რჩება. ჯაბა კრედიტი სულ მალე ქართულ ბაზარს როგორც დედაქალაქში, ასევე ისეთ ქალაქებში, როგორებიცაა თელავი, ფოთი, ზუგდიდი, მარნეული და ზესტაფონი, ახალ ფილიალებს შესთავაზებს. მათი მარკეტინგის მენეჯერსაც კი ჯაბა ხვია. ჯაბა ნიკოლაშვილი არ არის ჩვენთან სტუდიაში. ჩვენ ირინა გაბადაძეს მასპინძლობ, ჯაბა კრედიტის გაყიდვების მენეჯერს. ირინა, გვიხარია, რომ ხართ ჩვენთან ერთად. როგორც წესი კომპანიები, როცა ახალ ინფრასტრუქტურას ქმნიან, ერთი ფილიალის გახსნაზე ეგრევე მორბიან. თქვენ ახლა პირდაპირ ორივე საპარლამენტო დედაქალაქში ერთად გახსენით, თბილისში და ქუთაისში იზრდებით. კი, კომპანია ეტაპობრივად ვითარდება, იზრდება, ამატებს ფილიალებს, პროდუქტებს, რაც თავისთავად ჩვენს განვითარებას ხელს უწყობს. მაგარია, 1.5 მილიონის მოზიდვა, ესეც ცოტა მერე მინდოდა გამიწყდება ახლა ანალაპიაშვილი, მაგრამ 1.5 მილიონი ამ პერიოდში უცხოეთიდან მოზიდული სახსრები, ეს ნიშნავს ძალიან დიდ ნდობას თქვენი პორტფელის მიმართ. მე ვიცი, რომ ამას დიდი ისტორია აქვს და თქვენ წლებია ურთიერთობთ სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან. წლებია ურთიერთობთ, ესენი არის არარეზიდენტი პირები, რომლებმაც შემოიტანეს კომპანია ჯაბა კრედიტში თანხა, ეს არის დაახლოებით 1.5 მილიონი. რამაც კომპანიის განვითარებას კიდევ უფრო ხელი შეუწყო, თავისთავად ჩვენ კიდევ უფრო ველოდებით ახალ ნაბიჯებს, უფრო მეტ განვითარებას გეგმავთ და სამომავლო გეგმებით საკმაოდ დიდი გვაქვს, რომელშიც განისაზღვრება სხვა რეგიონების მოცვა, ანუ კომპანია ჯაბა კრედიტ ჯერჯერობით სულ 3 რეგიონშია შესული ამ ეტაპზე, ეს 2017 წელს გაკეთდა ბათუმი, ქუთაისი და რუსთავი. გეგმავთ სამცხე-ჯავახეთში შესვლას, სამეგრელოში აუცილებლად და კახეთის რეგიონში გეგმავთ შესვლას, რა თქმა უნდა. თავისთავად ახალი ფილიალებით და ახალი პროდუქტებით. მოდი მე მინდა რომ თავიდან დავიწყოთ. არ არის პატარა კომპანია. არ არის პატარა კომპანია, თუმცა ბოლო წლებში განსაკუთრებით აქტიურები ხართ. რა ეტაპები გაიარა, როგორი არის ზრდის ტენდენცია და 2017-ის ბოლო შედეგები თუ შეგვიძლია და ფინანსებზეც ცოტა რო გითხრათ. კი ბატონო, აუცილებლად გეტყვით. კომპანია ჯაბა კრედიტი 2010 წელს გამოჩნდა საფინანსო ბაზარზე ერთი ფილიალით. წინსვლა, ასე ვთქვათ, საკმაოდ მალე შეძლო 7 წლის მანძილზე კომპანია ჯაბა კრედიტმა გახსნა 11 ფილიალი, აქედან 8 დედაქალაქშია, ხოლო 3 როგორც აღნიშნე უკვე რეგიონებში. წინა წელთან შედარებით 100%-იანი ზრდა აქვს კომპანიას, მიუხედავად სავალუტო მნიშვნელოვანი რწევებიდან, კი ბატონო 2017-ში მნიშვნელოვანი სავალუტო რწევების მიუხედავად კომპანიამ შეძლო რომ გაზრდილიყო. ჩვენი გვაქვს ჩატვირთული ლიკვიდურ სესხებში, ანუ დივერსიფიცირებულ სესხებში გვაქვს გადანაწილებული და ლიკვიდურ სესხებში, ეს არის ავტოსა და ძვირფასი ლითონებით უზრუნველყოფილი სესხები. თავისთავად სესხის გაუფასურებით მიღებული ზარალი გამომდინარე აქედან ჩვენთვის საკმაოდ დაბალია. თვითონ მოქალაქეებისათვის, რომლებიც თქვენთან თანამშრომლობენ, მათთვის რამდენად არის ამ შემთხვევაში სავალუტო რყევების შემთხვევაში დაზღვევა რაიმე ფორმით, ან რამდენად არიან ისინი დაცულები, რომ რაიმე საფრთხე. როგორც აღნიშნე, ჩვენთან არის ძირითადად გადანაწილებული ოქროსა და ავტოს სესხებში ჩატვირთული თანხები, რაც არის თავისთავად უზრუნველყოფილი სესხები. გამომდინარე აქედან, თუ რაიმე გაუფასურება შეეხება ჩვენ სესხებს, თავისთავად ლარშია ჩვენი სესხები ჩატვირთული. აუცილებლად ხდება ამათი რეალიზაცია და კომპანიის თანხების ამოღება, რა თქმა უნდა. თუმცა საკმაოდ კონკურენტული ბაზარია ხა მიმართულებით საქართველოში ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიურია და ბევრი კონკურენტი გაჩნდა ბოლო წლების განმავლობაში და ამის მიუხედავად, როცა ამ საკითხთან დაკავშირებით შეგვიძლია თქვა, რომ ბოლო 2-3 წელიწადში კიდევ უფრო მეტი კონკურენტი გამოჩნდა. თქვენი აქტიურობა იზრდება რის ხარჯზე, რის ჩვენი აქტიურობა იზრდება, გამომდინარე იქიდან, რომ მოგეხსენებათ ალბათ, რომ ბაზარი საკმაოდ კონკურენტუნარიანია, თუმცა ყველა მომხმარებლისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის საპროცენტო განაკვეთი, რასაც დღესდღეობით შემიძლია გითხრათ, რომ კომპანია ჯაბა კრედიტი ბაზარზე ყველაზე დაბალ პროცენტს თავაზობს ჩვენს მომხმარებელს. აქედან გამომდინარე, ჩვენც არ არსებობს
მნიშვნელოვანი და არამნიშვნელოვანი მომხმარებელი, ყველა მომხმარებელი ჩვენს თანამედროვე ღირებულია, რამაც უზრუნველყოფ კომპანიის მიმართ ლოიალური მომხმარებლების გაზრდა და თავისთავად ეს კომპანია კომპანიის მხრიდან შევხედოთ, მაშინ რა ზრდის და რა აძლიერებს კომპანიას თუ ასეთი დაბალი კრედიტით თანამშრომლობა თქვენთან? დაბალი კრედიტი ამ ეტაპზე ბაზარზე რაც არის, ჩვენთვის მისაღები პროცენტი არის, თავისთავად არ არის ეს ისეთი პროცენტი, რა თქმა უნდა, რომელიც კომპანიას ვერ გაზრდის, თუმცა სხვა კომპანიებთან შედარებით საკმაოდ დაბალ პროცენტს თავაზობთ. გალარებასთან დაკავშირებით გითხავთ, ამან რამე ცვლილება იქონია თქვენგან? მნიშვნელოვანი ცვლილება რა თქმა უნდა იქონია, მნიშვნელოვანი ცვლილება იქონია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთან არ არის დეპირებიდან მოზიდული თანხები არის არა ლარში, არამედ დოლარში, საკმაოდ რთულია ლარში მოიზიდო თანხა. როცა არ არის რეზიდენტია პირი, თუმცა ხა მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც კომპანიას საფრთხე შეუქმნა, რა თქმა უნდა არ ყოფილა. უცხოეთი ახსენეთ და საკმაოდ დიდი მოცულობის თანხა მილიონზე მეტი. მილიონახევარი. როგორ გამოდიან თქვენთან კონტაქტზე? ვინ არიან ძირითადად ეს ადამიანები? რა თქმა უნდა ამ ადამიანებს რაღაც გარკვეული კონტაქტი საქართველოსთან აქვს. კი ბატონო, ეს ხდება თავისთავად ჩვენი მარკეტინგის მხრიდან და ჩვენი ფინანსური დირექტორის მხრიდან მათთან კონტაქტი. შესაბამისად მოდიან ეს საქართველოშიც აპირებთ გაფართოებას. გეგმების შესახებაც რო გითხართ? საქართველოში ვაპირებთ გაფართოებას, აუცილებლად ვაპირებთ ახალი ფილიალების დამატებას, როგორც აი რა სტრატეგიას ერჩევთ, როცა რომელიმე რეგიონს აუცილებლად ტარდება კვლევა. კვლევას ატარებთ თქვენ და რა კრიტერიუმების მიხედვით აფასებთ? რამდენად მოთხოვნადია ბაზარზე ჩვენი ტიპის კომპანია ამ თუ იმ რეგიონში. და სამცხე-ჯავახეთი, კახეთი, სამეგრელო ეს გამოიყო როგორც ერთმნიშვნელოვანი. დიახ, ეს აუცილებელ გეგმაშია, თუმცა არ 2018 კი ბატონო, 2018 შეიძლება რომელიმე ბატონო აქ უკვე ჩატარებული. კი, აქ უკვე ჩატარებული კვლევები, აქ უკვე ვიცით რომ ზუსტად შევალთ, შესაბამისად შევდივართ ახალი ფილიალებით და ახალი პროდუქტებით. და კიდევ ერთი ეს პროდუქტები ყველა რეგიონისთვის, ყველა ფილიალისთვის ერთ და იგივეა თუ ერგებით თქვათ იმ სოციალურ გარემოს, რომელიც ამ რეგიონში გვხვდებათ ამ მოთხოვნებს. არა, რა თქმა უნდა, ჩვენი ყველა პროდუქტი არის სტანდარტული და უნივერსალური რა თქმა უნდა. ინა, დიდი მადლობა. წარმატებებს უსურვოთ Java Credits, მადლობა სტუმრობისთვის და სანამ გაგაცილებთ, მინდა დაგპატიჟოთ ჩვენ საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვაზე. აუცილებლად დიდი სიამოვნებით. ეხლა ამას ან თუ დოლარში გაქვთ შემოსავლები მოცხოვეთი და შოთა წარმოგიდგენთ იღმელაშვილი და ერთად მოусმინოთ. როგორც წესი აქ უფრო მართლდება, ლარზე ვერ ვარ. სამშაბათს ევრო-დოლარის მიმართ გაძვირდა ევროპაში კარგი მონაცემებია, ევროზონის ეკონომიკა 2.5%-ით მეტია მესამე კვარტალში ვიდრე ერთი წლის წინ, რითიც გადაუსწრო ამერიკის შესაბამის 2.3%-ს. ევრო-დოლარის გარდა გაძვირდა ფუნტის მიმართაც, თუმცა გირვანქა სტერლინგმაც მოიკრიბა ძალა მას შემდეგ, რაც დაეცა გუშინ, როცა გაერთიანებული სამეფოების ოქტომბრის ინფლაციის მონაცემები პროგნოზირებულს ოდნავ ჩამოუვარდებოდა. ამან დამატებით გააჩინა ეჭვები, რომ ინგლისის ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი დროზე ადრე ასწია. დოლარის მიმართ გირვანქა სტერლინგის ფასმა თითქმის პროცენტის მეათედით მოიმატა და დოლარსა და 31 ცენტზე ოდნავ მეტი შეადგინა. დოლარი შეასუსტა ეჭვებმა ამერიკის საგადასახადო რეფორმის შესახებ. სენატმა მიმდინარე კვირაში უნდა გადახედოს კანონპროექტს. დამოუკიდებულება მეტწილად პესიმისტურია და 2019 წლისთვის გადადებას ელიან ამ გადაწყვეტილების მიღების. რეფორმის იმედმა დოლარი სექტემბრის შუა რიცხვებიდან გააძლიერა. ზოგ ტრეიდერს ჯერა, რომ საგადასახადო რეფორმა ზრდას ახალისებს, რაც თავის მხრივ უბიძგებს ფედერალურ სარეზერვო ბანკს რეფინანსირების განაკვეთი გაზარდოს, ანუ დოლარი გააძვიროს. ეს მოლოდინი დოლარს, რა თქმა უნდა, ფასს მატებდა სექტემბრის შუიდან მოყოლებული. დოლარი პროცენტის მიათედზე ოდნავ მეტით გაიაფთა იენის მიმართაც, 1 დოლარი ახლა 113.9 იენზე ნაკლებიღეს. რაც შეეხება კრიპტოვალუტების ნაწილს, ვიკენდზე ფასის მაღალ ვოლატილობასთან შედარებით ახლა ბიტკოინის ფასი დასტაბილურებულია და დაახლოებით $6,500-ზე. ბიტკოინ ქეში, რომელიც ვიკენდზე ძალიან გაიზარდა, ორშაბათს კი მნიშვნელოვნად გაიაფთა, ახლა დაახლოებით $1,300 ღერს, ვიკენდის უმაღლეს წერტილთან შედარებით ეს დაახლოებით 47%-ით იაფია. ტოპ 10 კრიპტოვალუტის შორის
კაპიტალიზაციით პირველი 10 კრიპტოვალუტის შორის Ethereum Classic-ი მეორე ყველაზე სწრაფად ზრდადი კრიპტოვალუტა იყო გუშინ და მისმა ზრდამ 10%-ს გადააჭარბა, ახლა მისი ფასი $17 აჭარბებს. მართალია, ბიტკოინი შედარებით იაფია, ვიდრე პარასკევს, მაგრამ მე ამას უფრო კარგ შესაძლებლობად განმხილავდი ვიდრე ცუდის მანიშნებლად. თუ კი გადავხედავთ ბიტკოინის ფასის ისტორიას, ჩანს რომ ყოველ ჯერზე, როცა წელს, ანუ ამ წლის განმავლობაში ამ კრიპტოვალუტა 20%-ზე მეტი გაიაფება ნახა, მომდევნო 2 კვირაში საშუალოდ 28%-ით გაძვირდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თუ კი ეს ლოგიკა გაგრძელდა დეკემბრის შუა რიცხვებისთვის, ბიტკოინის ფასი 60%-ზე მეტით გაიზრდება. დღეს ფასი $6,500-ია. თუ კი რაიმე ფუნდამენტურმა ფაქტორმა ზრდა არ შეაფერხა, შემიძლია გავაჟღერო პროგნოზი, რომ ახალ წლამდე ბიტკოინის ფასი აუცილებლად გადააჭარბება $10,000. ბუნებრივია ეს იმას არ ნიშნავს, რომ მართლა ასე მოხდება, ეს არის უბრალო ვარაუდი წარსულის გამოცდილებაზე დაყრდნობით, რომელიც Genesis Global Trading-ის მონაცემებს ეყრდნობა. გახსოვდეთ ოქროს წესი, რომ არც ერთ კრიპტოვალუტაში არ უნდა დააბანდოთ იმაზე მეტი რამდენის დაკარგვისთვისაც ბოლომდე მზად არ ხართ. ამ პროგნოზს არაფერი აქვს საერთო მეცნიერულ მეთოდიკასთან, რა თქმა უნდა და ჩათვალეთ უბრალოდ იმედია, ჩემ პირადი იმედი, რომ 14 დეკემბრიდან ახალ წლამდე ბიტკოინი $10,000 აუგაგუნებს. რაც შეეხება კაპიტალიზაციით მეორე კრიპტოვალუტას, Ethereum-ს ისიც დაახლოებით 5%-ით გაძვირებულია და $320-მდე ღირს. და კრიპტოვალუტების მაინინგი გაუმუშავება უნდა დაიბეგროს. მეორედ უკვე საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირი, თუ არა ჩვენ ჩრდილოეთით რუსეთის ეროვნული ბანკის ცენტრალური ბანკის მემკვიდრე თავმჯდომარის მოადგილე მოლგა სკორობოგატოვამ ღიად უკვე აბსოლუტურად ეს ადრე ძირითადად სამიტებზე და კონფერენციებზე ხდებოდა ტელეკომპანია Russia 24-ის ეთერში განაცხადა რომ ეს საწარმოო საქმიანობაა მიაჩნია მათ და შესაბამისად უნდა დარეგისტრირდეს და დაბეგრას დაექვემდებაროს. ისით თქმით, საკითხი იმ იურიდიულ და ფიზიკურ პირებს ეხება, რომლებსაც მაინინგის სურვილი გაუჩნდებათ. მისივე თქმით, ელექტრონული ფულის მარეგულირებელი კანონპროექტის შემუშავება რუსეთში 2018 წლისთვის დასრულდება. ველოდოთ მაინერებს და ინვესტიციებს ამ მიმართულებითაც, აქედან, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი არის დაინტერესებული ჩვენ ჩრდილოეთით ამ მიმართულებით და ამის ძალიან ბევრი და კარგ მაგალითს იძლევიან ადგილობრივი მაინერები. გავიდით რეკლამაზე, სულ მალე დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო რეკლამის შემდეგ უკვე ზაზა აბაშიძესთან და მის ტრადიციულ ფაქტ-ჩეკის სატელევიზიო რუბრიკით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
დაბრუნდით საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში. ზაზა აბაშიძეც ჩვენთან ერთად არის როგორც იქნა. 2012 წლის შემდეგ სიღარიბის მაჩვენებელი 29%-დან 21%-მდე შემცირდა, 5000 ადამიანი ამოვიდა სიღარიბის ზღვრიდან. ეს არის თემა, რომელზეც ზაზა რამდენი კვირიანი პაუზის შემდეგ დაგვიბრუნდი? მესამე. ფაქტ-ჩეკი ხო სამკვირიანი პაუზის შემდეგ დაბრუნდა ეს. და თან სტუმრებთან ერთად დავით მაგრამ სტუმრები ყავს წონიანი ზაზას. ფაქტ-ჩეკიანობა დაიწყო სტუდიაში და იქიდან გამომდინარე დიდხანს არ ყოფილვართ ესე ამიტომ მხოლოდ ფაქტ-ჩეკიდან გვეყოლებიან სტუმრები და ეს იქნება დავით ქუტიძე, ფაქტ-ჩეკის რედაქტორი და ლევან თევდორაძე, ფაქტ-ჩეკის ეკონომიკური ანალიტიკოსი. პრინციპში ანამ უკვე დაანონსა თემა და სანამ გავხურდებოდეთ და გავიგებდეთ ქუმსიშვილს რა ვერდიქტი ჯერ კიდევ დაუწერეს. ფინანსთა მინისტრობისას. ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრობისას პრინციპში სამთავრობო ცვლილებები არ შეეხო ამ სტატიას. მოდი გავიგოთ დათოსგან და თუ რა ვითარება ზოგადად სიღარიბის ხრივ და ბოლო წლების ესე ანალიზი რო გავუკეთო აი 2010 წლიდან მოყოლებული 2016 წლამდე რამდენი პროცენტი იყო და საიდან სადამდე ჩამოვიდა ან გაიზარდა და მე შემდეგ დეტალებში შეგვიძლია უკვე შესვლა ამ თემაზე გისმენდათ რა. მოგესალმებით პირველ რიგში. დიახ, დღეს განვიხილავთ დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადებაზე მომზადებულ სტატიას, ჯერ კიდევ სანამ ფინანსთა მინისტრი იყო, მაშინ დაიწყო ამაზე მუშაობა და ისე სწრაფად იცვლება ხოლმე მოვლენები, რომ როცა გამოქვეყნდა უკვე ფინანსთა მინისტრი აღარ იყო, თუმცა ამას გადაწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თემა არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ სიღარიბის მაჩვენებლები საქართველოში და ამაზე ხშირად მიდის უკვე აქცენტის გაკეთება, რაც პრინციპში სწორია რომ აქცენტი გეკეთება, იმიტომ რომ ტენდენცია, რაც შემკითხე ზაზა, არის კლებისკენ, სადღაც 36% იყო 2010 წელს. მე ზოგადად გვიყვარს ხოლმე 2012-თან შედარება ყველაფრის. 2012-დან ხო იწყება. მოცემულობა გვაქვს, ესე იწყება ყველაფერი. მაგ დროისთვის იყო სადღაც 29%-მდე და უკვე 2016 წლის მონაცემით არის 21.2%, სადღაც ამ ფარგლებში მერყეობს. თუმცა, რასაც ხშირად თვითონ დიმიტრი ქუმსიშვილი ასევე ეკონომიკური გუნდის სხვა წევრებიც ხშირად თავს არიგდებდნენ ერთ რაღაცას, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ტენდენცია იყო დაღმავალი, თუმცა აი 2015 წელს უფრო ნაკლები იყო სიღარიბის მაჩვენებელი ვიდრე 2016 წელს და ამ ტენდენციას ცდილობენ რომ როგორმე ასე ვთქვათ ყურადღება არ მიაქციონ, მაგრამ ამას ჩვენ ვაქცევთ. ამ შემთხვევაში მაყურებელს გამოვმარტოთ 2015 წელს 20.8% იყო სიღარიბის მაჩვენებელი და 2016 წელს ეს მაჩვენებელი 21.3% გახდა. იქამდე კი 2010 წლიდან მოყოლებული მნიშვნელოვანი კლება იყო. მიმართულებით მაგალითისთვის 2010 წელს სიღარიბის მაჩვენებელი 36% იყო. მე ამ პრინციპში მეორე კითხვით შენგან გადმოვალ უკვე ქუმსიშვილს დაუწერეს ნახევარად სიმართლე რა გახდა ამის მიზეზი, ну მათ შორის მე ეჭვმაქ რომ ერთ-ერთი ეს ბოლო პარამეტრი იყო 0.5%-იანი მატება. შეგიძლია უკვე ამ ნაწილზე ვიტყვა, რატო არ მიიჩნიეთ მისი ეს განცხადება ბოლოს ნახოთ მიუხედავად იმისა რომ სტატიის ავტორი შენ არ ხარ. ამ შემთხვევაში როგორც ეკონომიკურ ანალიტიკოსს კითხავ ამ ნაწილს. ხო, ანუ პირველი კრიტერიუმი ნამდვილად ეს იყო, რომ განცხადებაში დაკონკრეტებული არ არის, რომ 2016 წელს სიღარიბის, ანუ აბსოლუტურ სიღარიბის მაჩვენებელი და სიღარიბის სხვა არს მიღმა ყოფილი მოსახლეობის რაოდენობა საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიხედვით გაზრდილი არის, ეს მონაცემი 0.5%-ით. თუმცა გარდა ამისა, მეორე ფაქტორი იყო ის, რომ დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადებაში არ არის გათვალისწინებული საყოველთაო აღწერის შედეგები, რომელიც 2014 წელს ჩატარდა და როგორც ჩვენ საქსტატში გვითხრეს, დღეს ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაცია უკვე არის დაკორექტირებული 2014 წლის საყოველთაო აღწერის შედეგების მიხედვით, რომლის მიხედვითაც საქართველოს მოსახლეობა წინა აღწერის შედეგებთან მიმართებით არის შემცირებული 650,000 ადამიანით და დაახლოებით 3.7 მილიონ ადამიანს შეადგენს ამჯერად. დიმიტრი ქუმსიშვილი ითვლის ის ვთქვათ ამ განცხადებაში აკონკრეტებს რომ 500,000 ადამიანი არის შემცირებული და ეს შეესაბამება პირველი უბრალოდ წინა საყოველთაო აღწერის შედეგებს. ხოლო თუ კი გავითვალისწინებთ ამ საყოველთაო აღწერის შედეგებს, ვნახავთ რომ 280,000 ადამიანით არის შემცირებული სიღარიბის სხვა არს მიღმა მყოფი მოსახლეობის რაოდენობა და 2012 წელს ეს რაოდენობა იყო დაახლოებით 1,70,000, ხოლო 2012 წელს ეს რაოდენობა შეადგენდა 790,000
ადამიანს ამდენად ეს უზუსტობა არის განცხადებაში, რამაც გამოიწვია ის, რომ ვერდიქტი არის ნახევრად სიმართლე, ანუ ეს მონაცემები, პროცენტული მონაცემები არის სწორად დასახელებული, დაახლოებით 29% ნამდვილად იყო 2012 წელს და 2016 წელს იყო 21%, თუმცა ეს მონაცემები, ანუ 2015 წელთან შედარებით ზრდა და ეს უზუსტობა გაუთვალისწინებლობა საყოველთაო აღწერის შედეგებისა განცხადებაში აღნიშნული არ არის. რიცხვებში ასე ვთქვათ ძალიან მოვინდომეთ და გადავაჭარბეთ თითქმის ხო, პრინციპში ანუ კიდევ ერთხელ რომ გავუმარტოთ მაყურებელს ამ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე საქართველოს მოსახლეობა ბოლო აღწერით ჩემცირდა, ნუ ეს 500,000 რაც არის დასახელებული კუმციშვილის მხრიდან ამ ცვლილებების შედეგადაც არის და შესაბამისად ანუ ადრე ითვლებოდა 4 მილიონი ძველი ციფრი არ მახსოვს. აფხაზეთი და ეს ტერიტორიები და 4 მილიონს აჭარბებდა. 4 მილიონ 200 იყო თუ არ მახსოვს. ხო, და ამ ახალი მეთოდოლოგიით და ახალი აღწერით გამოდის, რომ დაახლოებით 6.5 მილიონი გამოვა, თუ 500,000 ვამბობთ, რომ 500,000-ით შემცირდა, ძალიან დიდი გამოდის, მაშინ საქართველოს მოსახლეობა რაც რეალურად არ არსებობს, ხო და არ არის რელევანტული იყო მსგავსი დატა. ანუ ეს 0.5%-იანი მატება, ხა მე 2010 წლამდელი სტატისტიკა მაქვს და არ სულ მკვეთრი ვარდნა არის ეს მატების ტენდენცია ბოლო დეკადაში თუ დაფიქსირებულა საერთოდ და რატო რა არის ამის გამოწვევის მიზეზი, იმიტომ რომ ფაქტია 2015 წელს 20.8% იყო და ეხლა 21.3% გახდა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ სტატიაში ეს მიმოხილული არ იყო და ნუ სავარაუდოდ ეს ფუნქციაშუმაც თუ ის იმ შემთხვევაში აღწერის შემთხვევაში თუ გამოშვებული აქვს გამოეპარა ეს უკვე ნაკლებად გაითვალისწინებია. როდის იყო ზრდა? შარშან იყო პირველად ზრდა ბოლო მეთოდიკაში იყო რა ხო და ეს ანუ არა მეთოდიკის ანუ მეთოდიკის ბრალი ხო არ არის თუ ეს უბრალოდ პროცესი არა ანუ არის მე მგონი პროცესის ანუ აღწერა ეს რეალური იმიტომ რომ მეთოდი არის მსოფლიო ბანკის მეთოდოლოგიით შედგენილი რომელიც ითვალისწინებს მოსახლეობის შემოსავლების ხარჯებს და ასევე ისე ვთქვათ იმ მსხრული მინიმუმის რაოდენობას ეროვნულ ვალუტაში გამოხატულს რაც საჭირო არის არსება მინიმუმისთვის და ამ მონაცემების მიმართებით თქინდება ესე ვთქვათ ეს პროცენტული მნიშვნელობები აბსოლუტური სიღარიბის. ანუ 2016 წელს 2015 წლის მონაცემები ითვლება, ხო? ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2014-დან 15-მდე გარანტია ხო, ესე გამოდის და რაც შეეხება წინა კითხვას, ანუ 2010-მდე როგორ იყო? 2010-მდე ნამდვილად იყო მზარდი რაღაც ტენდენცია, იმიტომ რომ იყო ომი, იყო ფინანსური კრიზისი და 2010-ის შემდეგ დაიწყო ძირითადად ეს კლების ტენდენცია, რაც 2016 წლისთვის მონაცემი რაც გვაქვს ერთადერთი გამონაკლისი ეს აღმოჩნდა, რომ გაზრდილია პირიქით და ამ ტენდენციიდან გადახვევა, ასე ვთქვათ. თუმცა ამას ძალიან ისე ცდილობენ რომ ყურადღება არ მიაქციონ განცხადებების გაკეთებისას. საბერძნეთის ამბები როდის იყო? საბერძნეთის კრიზისი ეგ ნუ მთელი რამდენიმე წლიანი ის იყო პრინციპში ყველაზე მასშტაბური 15-ში თუ არ ხდები ხო და აი მაგის ამბავია კავშირები გააბოს დავით და ლეონ უფრო манипуლირებასთან გვაქვს თემის საქმე ციფრების ინტერპრეტირებასთან აზრის მორგებაზე უპირატესობის თუ ჩვენ ახლა აქვს ხედავთ ეკონომისტებიც და თან მედია ადამიანები ორივე რაკურსში მაინტერესებს თქვენი მოსაზრების მოსმენა. ანუ ჩემი პოზიცია არის რომ ნახევრად სიმართლე ჩვენ გვაქვს ესეთი ვერდიქტიც რიცხვებით манипуლირება რომელიც არ დავწერეთ იმის გამო რომ ეს პირველი ნაწილი განცხადების ძალიან ზუსტად არის შენიშნული, რომ ეს 20% მაჩვენებლები სწორად არის. თუმცა ზუსტად გადმოცემული ზუსტად არის გადმოცემული დიმიტრი ხმიშვილის მიერ, თუმცა ეს მეორე ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს საყოველთაო აღწერის შედეგები. ყველასთვის ეგან არ დაგუგლა და ყველასთვის ცნობილი არის, ვინც ამ საკითხში ჩახედვას მოინდომებს, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ საქსტატშიც ესე ვიზუალურად შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს არის დაკონკრეტებული რომ ფინანსთა მინისტრს თან ასევე ერთი მნიშვნელოვანი საკითხია მაგასთან დაკავშირებით რომ მისი ამჟამად უკვე ყოფილი მოადგილე გიორგი კაკაურიძე რამდენიმე თვის წინ იგივე თემაზე აბსოლუტურად სწორ და ასე ვთქვათ გამართულ განცხადებას აკეთებდა ამ თემაზე და წესით მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ყველაფერი მინისტრმაც იცოდა მის კომუნიკაციასთან მე მგონი არ უნდა კონდეს პირველ ნაწილშიც ესე ბოლომდე კი ცხადია საბოლოო რიცხვები რაც არის დასახელებული სწორია მაგრამ მაინც ის მატებასაც ეს გამოტოვებული არის ცოტა და მაგის გამოსვლის დაახლოებით ანალოგიური სიტუაცია იყო
გიორგი კაკაურიძესთან დაკავშირებით, უბრალოდ რიცხვებში აბსოლუტურად სწორი იყო, თუმცა ამ მატებასთან დაკავშირებით ყოველთვის გვერდის ავლახდებოდა, ყოველთვის, რა თქმა უნდა. და შემდეგ ამ სტატიის მომზადებისას მე ხუმრობდით, რომ აი რატო არ კითხა თავის მოადგილეს, იმიტომ რომ მან სწორად თქვა და შეიძლება უკეთესი ვერდიქტი გამოსულოდა ასე. მოდა გიო ის ამბობია, რომ მეორე ნაწილში პოლიტიკოსის რეჟიმი ჩაიხდა პირველ წინადადებაში ეკონომისტი და ანუ გამოდის რომ კაკაურიძე რო დააფექტ ჩეკებულიყო, კაკაურიძე მეტწილად სიმართლე იქნებოდა. მეცაც გეტყვით, აი ჩვენ გვაქვს პრაქტიკაში ესეთი შემთხვევა, როცა ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლები ცოტა უფრო აბსურდულ განცხადებებს აკეთებენ. ეგთან დაკავშირებით ამდენი 60%-ით შემცირებული სიღარიბის განცხადება მაქვს გადამოწმებული მე პირადად და ავტორი იყო გრიგოლ ვაშაძე. ეს სტატისტიკა მინდოდა მეთქვა, რომ ასევე ოპოზიციისთვის არის კარგი, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად ეს ადამიანები ამ საკუთარ რიტორიკაში ამბობენ, რომ ჩვენ უფრო და უფრო გავღარიბდით და ყოველდღე უფრო იზრდება და ეს რიტორიკა ციფრებში თუ ჩავხედავთ არასწორი არის, შემოგ სხვა აქცენტების დასმა შეუძლიათ, რაშიც სამდენ მართლები იქნებიან, თუმცა ეს ყოველდღე უფრო ღარიბდებით, აი ფაქტ-ჩეკის სტატიას ადასტურებს, რომ ასე არ არის ყოველთვის. სხვათა შორის თავად გიორგი კაკაურიძის განცხადება რამდენიმე თვის წინ ანალოგიურ თემაზე გადამოწმებული ჰქონდა და აბსოლუტურად სწორად დაუსვით ვერდიქტი, მეტწილად სიმართლით შეფასდა, იმიტომ რომ ეს რიცხვები და პროცენტები სწორად, მაგრამ ამ შემთხვევაში საპარლამენტო გამოსვლისას, გუმსიშვილის საპარლამენტო გამოსვლისას ბიუჯეტის წარდგენისას იმდენად მნიშვნელოვან საკითხზე იყო აქცენტი გაკეთებული, რომ კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, შევუსწორეთ, რომ მთლად ისე არ არის, როგორც დაუშვათ საპარლამენტო ტრიბუნიდან ფინანსთა მინისტრმა განაცხადა. გაირკვა მგონი ფაქტ-ჩეკის სიმპათიები ფინანსთა სამინისტროში საით არის და ეს მინისტრი ერთით ქვემოთ არის ამ შემთხვევაში ფაქტ-ჩეკის სიმპათიები არის იმართი. ნუ დღეისთვის პრინციპში რეზიუმირების სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ იზრდება სიღარიბე, თუმცა არა უზუსტობებიც ხშირად ხდება ხოლმე და მიუხედავად კლებისა, ხანდახან საპირისპირო მოვლენებთანაც გვაქვს საქმე და პრინციპში მე 3 კვირით გაქრობას აღარ ვაპირებ ფაქტ-ჩეკთან ერთად და აუცილებლად ანას გასაგებად უნდა თქვა, რომ აქედან მოგმართვა ანა. კარგია. შევხვდებით კიდევ სხვა მრავალი საინტერესო თემებით დათვლის თქმა რომ დავაანონსოთ ასე ვთქვათ, უკვე ჯერ არ დანიშნული ფინანსთა მინისტრის განცხადებაც უკვე გვაქვს ჩვენ რაღაცები და შეგვიძლია მაგაზე მუშავდება კი მუშავდება ეგ თემა და შეგვიძლია მაგაზე გავახსენებია რომ ფაქტჩეკს და ფინანსთა სამინისტროს რაღაც სხვა ქიმია ჩაიქცევა და იმიტომ დღეს აი ფინანსთანაც კი დაამუშავეს პრინციპში მადლობას მოგიხდეთ სტუმრობისთვის და შევხვდებით შემდეგ კვირას საინტერესო თემით, როგორც უკვე დაანონსდა. და სანამ რეკლამაზე გავალთ, ნინი ლონგურაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. აი თემატურად რამდენად გადაება არ ვიცი, მაგრამ თურქეთში ვიმოგზაურებთ. გალათას ისტორიულ უბანში დაახლოებით 3 წელია, რაც ქართული რესტორანი არსებობს. საქართველოდან წასულმა ირაკლი კაკაბაძემ ბიზნესი ქართულ და თურქ მეგობრებთან ერთად დაიწყო. რესტორან სტამბოლში ჩასული ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა $30,000 დაწყებული ბიზნესის შესახებ კი მისი სიუჟეტი მოგვიყვება. ასე ამბობენ, სტამბოლის გარდა სხვა სტამბოლი არ არსებობს, ის მსოფლიოს ტიპია, ევროპისა და აზიის გზაჯვარედინი. მაგრამ გარდა ამისა, ქართველებისთვის ეს ადგილი იმითაცაა საინტერესო და მიმზიდველი, რომ აქ მუჰაჯირები, ანუ ჩვენებურები ცხოვრობენ. ჩვენებურების უბანში კი ერთადერთი ქართული რესტორანი გალაქტიონი არსებობს. თუ რატომ გალაქტიონი და არა მაგალითად ვაჟა, აკაკი ან ილია. აი ამას მე თქვენთან ერთად გავაკვა. ჩვენ გალათას ისტორიულ რაიონში ვართ და გალაქტიონსა და გალათას აბრევიატურა დავაკავშირეთ ერთმანეთს და შეიძლება ისე გავაკეთოთ, როგორც შეიძლება წაიკითხო გალათა და შეიძლება წაიკითხო გალაქტიონი. Чисто замбахия шуктам сталин живит, да ми шукши гахроли субуксиз марин мощас тваридан бетит, тесрад мелваре, о, растрос, архопла атинази варе. შეიძლება ითქვას იმცირე ინვესტიციით, რაც ჩვენ აქ კაფეში ჩავდეთ, ეს იყო გასაოცარი და ყველა შეიძლება გავუკვირდეს, რომ ჩვენ შევძლებთ სხვა ქვეყანაში აი ამ პატარა თანხით, პატარა კაფის გაკეთება. კი პატარა, მაგრამ ხო არსებობთ და ეხლა აი როგორც იტყვიან ხოლმე, რომ თავის თავს ინახავს, თავის თავსაც ინახავს და რაღაცა ჩვენს საჭიროებებს გვიხსნის. ხო არის ეს ინვესტიციებიც დაიწყეთ.
$30,000, რომელიც საქართველოში დავაგირავე ბინა და ესე დავიწყე. ძირითადად ტრადიციული რაც კლასიკური ქართული ის არის სამზარეულოდან კერძები, ხინკალი, ხაჭაპური ყველაფერი გვაქვს, მაგრამ არის კიდე რაღაცები რაც მე მაქვს, ჩემი ასე ვთქვათ ინტერპრეტაციით გაკეთებული, მაგალითად ქათამი ბროწეულში და აი ასეთი ტიპის კერძებიც გვაქვს, ანუ არის რაღაცა ჩემი ქართული ოღონდ გადასხვაფერებული ჩემი ინტერპრეტაცია და არის ტრადიციული ქართული, რომელსაც არ ვეხებით არანაირად, ისეთივეა, როგორც მაგალითად საქართველოს შეუძლიათ რომ დააგემოვნო. მარტო ამით არ შემოიფარგლება ჩემი საქმიანობა, ვასწავლე ქართულ ენას. აქ არის ოჯახი, ანუ შვილებიც აქ ამყავს და რო გითხრათ რომ ძალიან მენატრება საქართველოს, არა მაქვს ასეთი დიდი მონატრება, იმიტომ რადგან არც დრო არ მაქვს მონატრების. იმენად ასე თქვა ჩართული ვარ ამ საქმეში თან. ასე თუ ისე ქართული გარემოა ჩემს გარშემო, კაფეც, ოჯახიც, ქართულს ვასწავლე და ვერ გზნობ დიდად რო და ერთადერთი და ჩემი მენატრება და ხშირად ჩამომყავს ხოლმე. სიმსივნე გულს დარღვთა დაავადებები, ზოგადად კრიტიკული დაავადებები მთელ მსოფლიოში სიკვდილიანობის ძირითად მიზეზებად სახელდება. ერთ-ერთი მონაცემით, რომელიც გუშინ ძიებისას ინტერნეტ სივრცემ შეამთავაზა 2008 წელს, აღწერილი 17 მილიონზე მეტი სიკვდილის შემთხვევიდან 3 მილიონზე მეტი რეგისტრირებულია 60 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში და ამ შემთხვევათა უმეტეს ნაწილს პრევენცია შესაძლებლობას წარმოადგენდა. პრევენციული მკურნალობა ერთი შეხედვით ძვირია, მაგრამ ბევრად იაფია, ვიდრე თავად დაავადების მკურნალობა ან განუზომელი ზარალი, რომელიც შესაძლოა სიკვდილიანობამ მიგვაყენოს. ხო, იმედი მაქვს, რომ ძალიანაც არ შეგაშინეთ ამ დილას და მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ სამედიცინო მომსახურების მიღება, რომ აუცილებელია და მნიშვნელოვანია ამ დროს ხარჯების გაკონტროლებაც, ამისათვის არაერთხელ გვითქვამს, რომ დაზღვევის ქონაა მნიშვნელოვანი და სანამ სტუმარს წარვადგენთ, ACT-ის მიერ ჩატარებული კვლევა მინდა გაგაცნოთ და ამ კვლევის მონაცემებით, ქალბატონებო და ბატონებო, 10-დან 4 თბილისელს, ანუ საუბარია 44%-ზე, ეს კი მარტივი სტატისტიკაა, არასოდეს ჩაუტარებია პროფილაქტიკური სამედიცინო გამოკვლევა. თბილისელების 1/3, უფრო ზუსტად კი 32% ამ მიზნით სამედიცინო გამოკვლევებს სულ მცირე წელიწადში ერთხელ იტარებს. თბილისელების 1/4 24% პროფილაქტიკური გამოკვლევებისთვის სამედიცინო დაწესებულებას 2 წელიწადში ერთხელ, ანუ უფრო იშვიათად მიმართავს. ACT ასევე დაინტერესდა ამ კვლევისას ბოლო პერიოდში დედაქალაქში მცხოვრებთა რა ნაწილმა მიმართა ექიმს უშუალოდ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემის გამო, როგორც ირკვევა თბილისელების ნახევარი, ბოლო 6 თვის განმავლობაში ყოფილა ექიმთან ამ მიზეზით. ის უნდა აღვნიშნოთ, რომ ექიმთან ვიზიტის პრაქტიკა უფრო მაღალია 60 წლის და უფროსი ასაკის თბილისელებში და ამავე კვლევის ფარგლებში ასევე გაერკვა, რომ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემის მქონე თბილისელების უმრავლესობა ბოლო 6 თვის მანძილზე ყოფილა ოჯახის ექიმთან, ანუ 66%-ზე გვაქვს აქ საუბარი. ამ სეგმენტში სხვა პროფილის ექიმთან ვიზიტის პრაქტიკა შედარებით დაბალია და 12%-ს არ აღემატება. კვლევის შედეგებიდან ასევე ირკვევა, რომ 60 წლის და უფროსი ასაკის თბილისელები გარდა ოჯახის ექიმისა ბოლო 6 თვის განმავლობაში ჯანმრთელობის პრობლემის გამო ასევე მიმართავდნენ კარდიოლოგებს 25%-ია მათი წილი, ოფთალმოლოგებს 15% და 18-დან 35 წლის ასაკის მაცხოვრებლები კი გარდა ოჯახის ექიმისა ბოლო 6 თვის განმავლობაში ყოფილან გინეკოლოგთან და სტომატოლოგთან შესაბამისი პროცენტული მაჩვენებლებით 24% და 19%. მართალია სასურველ სტატისტიკამდე მართლა ძალიან ბევრი გვაკლია, მაგრამ ბოლო წლებში დაზღვევის კულტურა შედარებით მისაღები გახდა ჩვენს რეალობაში, ამასობაში დაიზარდა სადაზღვევების მიმართ მოთხოვნების დღეს ჯანმრთელობის დაზღვევის ნაწილზე და კონკრეტულად კრიტიკული დაავადებების დაზღვევაზე ვისაუბრებთ. მე მოხარული ვარ, რომ ამ თემაზე ჩვენი თანასპიკერი და სტუდიის სტუმარი არის ანა გვენეტაძე, იგი Global Benefit Georgia's ჩვენი კარგახნის პარტნიორის და მეგობრების კომპანია, რომელიც იგი გენერალური დირექტორის მოადგილე ამ კომპანიის. ანა, მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა, მოგესალმებით და არ შემიძლია არ დავეთანხმო იმ კვლევის შედეგებს, რომელიც თქვენთან დღეს სტუდიაში გაჟღერდა სამწუხაროდ. ტენდენცია პროფილაქტური კვლევების ჩატარებისა
დღესდღეობით ჩვენს მოსახლეობაში შედარებით დაბალი ალბათ ვიდრე გვინდა რომ იყოს. იქიდან გამომდინარე რომ სიმსივნე არის ისეთი დაავადება, რომელიც პრაქტიკულად უკიდურესად მნიშვნელოვანია რომ პროფილაქტიკური კვლევის ფონზე აღმოჩნდეს დაავადების სიმპტომები ადრეულ სტადიებზე და ამის შედეგად შესაძლებელია უკვე ამ დაავადების დამარცხება ან გარკვეული სტადიებში დაუშვათ პროლონგირება ან გაგრძელება დაუშვათ ამ დიაგნოზით სიცოცხლისა, სამწუხაროდ ჩვენთან ეს სტატისტიკა ძალიან დაბალია. მსოფლიოში ზოგადად იზრდება სიმსივნით დაავადებულ პაციენტთა რიცხვი, ეს სტატისტიკა ახალგაზრდდება, ანუ ეს უკვე აღარ შეეხება მხოლოდ ასაკში შესულ ადამიანებს. აქ გამონაკლისი საქართველოც არ არის და სამწუხაროდ ჩვენთანაც ტენდენცია იგივეა, ანუ ჩვენთანაც ფიქსირდება უკვე მზარდი დიაგნოზი დაუშვათ სიმსივნით დაავადებულ პაციენტთათვის. ამას ემატება, რომ მსგავსი კურნალობა დაუშვათ სიმსივნით დაავადებულებს არ არის იაფფასიანი. ეს შეეხება ქირურგიულ ჩარევას თუ იქნება სხვადასხვა სახის თერაპიები. აქედან გამომდინარე პაციენტი დგება სიტუაციაში, როცა მას ერთის მხრივ აწუხებს ჯანმრთელობისთვის საკმაოდ ისეთ რთული დიაგნოზი და მეორეს მხრივ ის ეძებს ფინანსურ რესურსს, რომელთაც ის შეძლებდა დაუშვათ ამგვარი დიაგნოზისთვის ყურადღების მიქცევას. აქ რა თქმა უნდა სახელმწიფოც ჩართული არის უამრავი პროგრამა, ასევე ჩვენც თუ არის სოლიდარობის ფონდი, რომელიც განსაკუთრებით ბავშვებს აქცევს ყურადღებას და უამრავ რესურსს ხარჯავს ამ კუთხით, მაგრამ მაინც არის ადამიანები, რომლებიც რჩებიან ამ ყველაფრის მიღმა და მათთვის ძალიან რთულია ესეთ სიტუაციაში მოიძიონ სახსრები, რომელიც დაუშვათ მათ კურნალობას მოემსახურებოდა. ამ ყველაფრის ფონზე ჩვენმა კომპანიამ Global Benefits Georgia-მ ჩვენს ამერიკელ პარტნიორთან და დამფუძნებელთან ერთად შემოვიტანეთ სრულად ახალი პროდუქტი და მართლა შემიძლია ვთქვა, რომ ეს პროდუქტი არის აბსოლუტურად უნიკალური და ალბათ არც ერთ ბაზარზე ჩვენს რეგიონში ჯერჯერობით არ არის მსგავსი პროდუქტი, რომელიც არ არის სამედიცინო დაზღვევა, მას ქვია კრიტიკული დაავადებების დაზღვევა და ეს არის ფულადი კომპენსაცია, რომელიც მოიცავს 7 ძალიან რთული ანამნეზის ან მდგომარეობის დიაგნოსტირების დადასტურების შემთხვევაში აი ამ ფულადი კომპენსაციის გაცემას. ეს ეხება არის იწყება 20,000 ევროდან და ადის 100,000 ევრომდე და რაც ყველაზე მთავარია, ეს პროდუქტი არ არის დაუშვათ ძვირადღირებული, რომელიც მხოლოდ დაუშვათ გარკვეული სოციალური ფენის წარმომადგენლებისთვის იქნებოდა ხელმისაწვდომი. ეს არის საკმაოდ ხელმისაწვდომი ყველა სოციალური ჯგუფისთვის. რაღლობით რომ თქვა, ეხლა ფასიქანი საზღვრება დაუშვათ ასაკობრივ და სქესობრივ ჭრილში, მაგრამ დაახლოებით ფასები იწყება 5-10 ლარიდან თვეში. აქვე შემიძლია გითხრათ, რომ აქამდე ჩვენ შეზღუდულები ვიყავით და არ შეგვეძლო რომ ეს პროდუქტი დაუშვათ ინდივიდუალური დაზღვევის მსვლელთათვის შეგვეთავაზებინა, მაგრამ ამ მომდევნო წლის იანვრიდან ანუ უკვე პრაქტიკულად თვენახევარში ჩვენ შევძლებთ, რომ ეს პროდუქტი გახდეს ფართო მასებისთვის ხელმისაწვდომი, იგი აიტვირთება ჩვენს ონლაინ პლატფორმაზე და ნებისმიერ მსურველს ექნება შესაძლებლობა, რომ ამ პროდუქტით ისარგებლოს. აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ეს პროდუქტი რა თქმა უნდა არ არის სიმსივნის პრევენცია და ეს პროდუქტი არ მოიაზრებს მხოლოდ სიმსივნის კურნალობას, აქ არის 7 ნოზოლოგია და ამას უბრალოდ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ საკმაოდ რთული დიაგნოზები და მდგომარეობებია შესული აი ამ პროდუქტში. ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, ავტოსებიანი სიმსივნე, არის გულის შეტევა, ინსულტი, თირკმლის უკმარისობა, მრავლობითი სკლეროზი, ორგანოების გადანერგვა, ეს 7 ყველაზე ესეთი რთული დიაგნოზი, რომელიც ძალიან დიდ სახსრებთან არის დაკავშირებული. ამ ჩამოთვლას როცა ვეცნობოდი, თქვენი სტუმრების შესახებ ინფორმაცია როცა მივიღეთ, საკმაოდ ძვირადღირებული არის კურნალობა, მათ შორის საქართველოში და მithumetes benefits აქვს შესაძლებლობა, რომ სოფლიოს ბევრ კლინიკაში მიიღონ ეს მომსახურება. ხარჯები, რომელიც გათვალისწინებული არის ანაზღაურების შემთხვევაში, ნუ ღმერთმა ყველა დაიფაროს, რომ ასეთ დიაგნოზის შემთხვევაში დასჭირდეს კონტის მომართვა. მაგრამ მაინც როგორ შეადგინეთ ეს პაკეტი და ანუ რას თავაზობთ? ანუ თქვენ გადაწყვიტეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბევრ კლინიკასთან აქვს ამ სადაზღვო კომპანიას სტუმრო, თანხა მიგეწოდებინათ. რატომ ასეთი პაკეტი და რა უპირატესობა აქვს მას? პირველ რიგში დავიწყებ აქედან, რომ დიახ, ჩვენ გვაქვს უზარმაზარი პროვაიდორული ქსელი და როცა უკვე ჯანმრთელობის დაცვის პოლისებს ეხება საქმე, რა თქმა უნდა, შეგვიძლია რომ ჩვენთან დაზღვეულ ადამიანებს შევთავაზოთ ძალიან დიდი პროფესიული კლინიკები, რომლებიც სპეციალიზირებულები არიან კონკრეტული მიმართულებებით და ჩვენი უზარმაზარი ქსელის გამო მათ საკმაოდ დიდი ფასდაკლება ექნება დავუშვათ ამ კლინიკებში მომსახურების მიღებისას. მაგრამ ეს არის პროდუქტი, რომელიც არ მოიცავს ჯანმრთელობას, ანუ ავადობის შემთხვევაში აი ამ კურნალობის ეტაპს. ეს არის ფულადი კომპენსაცია, იმიტომ რომ არის შემთხვევები დავუშვათ, როცა ადამიანს უბრალოდ უნდა სიცოცხლის და შინაარსით არ არის ჯანდაცვის დაზღვევა. ანუ თავისი ასე თქვა უტოლდება დაახლოებით სიცოცხლის დაზღვევის პოლის, რომელიც კონკრეტული რისკის ქვეშ დადგომის შემთხვევაში შეიძლება ეს დაჭირდეს ოჯახს დაუშვათ და მას უკვე აღმოჩნდა მეოთხე სტადიაზე დაუდასტურდა, ხო? ამ შემთხვევაში მისთვის ეს ფულადი კომპენსაცია ერთგვარად არის იმ ვალდებულებების ან დაუშვათ იმ დანახარჯების კომპენსაცია, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს აი ამ დაუშვათ ადამიანის აუცილებელია თუ არა, რომ სადაზღვო პაკეტიც ბენეფიტში ჰქონდეს ადამიანს, ანუ არის თუ არა მიღმული თუ დამოუკიდებლად ინდივიდუალურად ახსენეთ, ანუ ეს არის აბსოლუტურად
ინდივიდუალური პროდუქტი ნებისმიერ დაზღვევას, რომელიც თუნდაც სხვა კომპანიაში დღეს იღებს ჯანმრთელობის დაზღვევის პროდუქტს, მასაც თუნდაც იყოს სახელმწიფო დაზღვევის ბენეფიციარი? კი, სახელმწიფოს ეს არ ეხება, ანუ ერთმანეთთან კვეთაში არ არის. ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, სიცოცხლის პოლისის ექვივალენტი, რომელიც აი ამ კონკრეტული დაუშვათ 7 მდგომარეობის და ეს ის ნაწილია, რომელიც სხვათა შორის სახელმწიფო დაზღვევის ახალი რეგულაციებით, როგორ ვთქვა, არ აუქმებს ამ სახელმწიფო დაზღვევას თუ ესე დამატებით. ამაზე მიმდინარეობს მუშაობა, იმიტომ რომ დიახ, ეს იდგა ესეთი საკითხი, რომელიც ასე ვთქვათ, თუ კი ამ პაკეტის შეძენის შემთხვევაში შეიძლება ყოფილიყო, რომ ადამიანი ამოვარდნილი იყო სახელმწიფო ჯანმრთელობის პროგრამიდან, ამაზე გარკვეული ხარვეზები იყო კანონმდებლობის კითხვით, ჩვენ დღეს ვიმუშაობთ სახელმწიფოების სამსახურს საკმაოდ აქტიურად, რომ ეს ხარვეზი იქნეს გასწორებული, იმიტომ რომ ეს თავისი შინაარსით არ არის ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისი, თუმცა აბსოლუტურად მოიაზრებს იმ ხარჯების და უმეტესად ფინანსური ზარალის კომპენსაციას, რომელიც ადამიანს შეიძლება მიადგეს აი ამ დაავადებების აღმოჩენის შემთხვევაში. ჩვენ არ გამკარგავთ დავუშვათ აი ამ თანხის საწავა და დავუშვათ მიქნება თუ ეს მკურნალობაში ჩადებული შესაბამისად თავისი შინაარსით ეს უკვე ცდება სამედიცინო დაზღვევის პოლისი. ასაკობრივი ლიმიტებიც ვიკითხებით. ასაკობრივი ლიმიტები გააქვთ? ასაკობრივი ლიმიტები არის, იწყება დაზღვევა 0 თვის ახალშობილიდან და შეზღუდული არის 65 წლის ასაკამდე. ესე იგი, რა მაინტერესებს Global Benefit Georgia უშვებს ესეთ შესაძლებლობას, რომ მე ვარ დაზღვეული X კომპანიაში. შევეშვათ ამ სახელმწიფო დაზღვევას, მით უმეტეს კონსულტაციები იქ მიმდინარეობს და ამ კონკრეტულმა პროდუქტმა ჩემთვის ან ჩემი ოჯახის წევრებისთვის, ანა თუ დამაინტერესა, როგორც წესი ხდება ხოლმე კომპანიებში, რომ მიდიხარ და უნდა გადამოხვიდე მთლიანად ჩვენთან. აბსოლუტურად არანაირ. იცით რა, დღეს ისეთი სიტუაცია არ მხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად ახლა მსოფლიოში აი ამ დაავადებების კუთხით, რომ ჩვენ არ ვთვლით, რომ ეს რაღაც დაინათ დავუშვათ მარტო ბიზნეს კუთხით შევხედოთ. ეს არის ერთგვარად დახმარება იმ ხალხისთვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება, პლუს ამით უმსუბუქდება სახელმწიფოს გარკვეულწილად დანახარჯები, იმიტომ რომ დავუშვათ თუ მთლიანად ნაწილი თანხა მაინც უკვე ამ დაზღვევიდან მიდის დავუშვათ ამ დაავადების მკურნალობისთვის და ეს ცოტა უფრო საერთოდ დიდ სურათში, ასე ვთქვათ, ყოველთვის რაღაცა გარკვეულ სიკეთეებს მოიცავს. ამიტომ არანაირი შეზღუდვა არ არის, თქვენ შეგიძლიათ დაიწყოთ სადაც გნებავთ იმ კომპანიაში, მაგრამ კრიტიკული დაავადებები არის ჩვენთვის ექსკლუზიური პროდუქტი, რომელიც ჩვენ შემოვიდგენთ ბაზარს. ახალგაზრდა დაჯანმრთელება, ღმერთოს უჯანმრთელობა. პრევენცია ყველაფერი. ამ კულტურის დამკვიდრება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ACT სტატისტიკა ჩვენ მგონი ადრე დღის რიცხვშიც ჰქონდა ეს თუ არ ვცდები. ACT სტატისტიკა პირდაპირ გვაჩვენებს, რომ მესამე ადამიანის მესამეც ხელი მიუწვდება თან რომ ეს გაიკეთონ, მაგრამ უბრალოდ კულტურაში არ არის დამკვიდრებული და ეს მერე სახელმწიფოსთვის გაცილებით ძვირია, იმიტომ რომ უკვე დაავადებული ადამიანის მკურნალობა რამდენიმე ათეულჯერ ძვირია, ვიდრე პირველ წარუმატებელი ხშირ შემთხვევაში როცა უკვე ბოლო სტადიებზე ხდება დიაგნოზირება, იქ საკმაოდ რთულია ჩაერევა ნებისმიერი ფორმით და შედეგებით შესაბამისად. რატომ დაიწყეთ ეხლა, რატო აქამდე არავინ გადადგა ეს ნაბიჯი? დაიწყებთ იქიდან, ჩვენ ვართ შედარებით ახალი კომპანია ალბათ სხვა სადაზღვევებთან ერთად. ჩვენ ეს პროდუქტი თავიდანვე პრინციპში უკვე აპრილის თვიდან გვაქვს უბრალოდ აქამდე ხელმისაწვდომი იყო მხოლოდ კორპორატიული ჯგუფებისთვის, მაგრამ იმდენად ჩვენთვის ხელშეწყობს კომპანიაში მოგწონს ეს პროდუქტი და ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი პოზიტიური გავლენის ქონა შეუძლია დავუშვათ ჩვენს მომხმარებელზე ალბათ ზოგადად მოქალაქეებზე, რომ ჩავთვალეთ, რომ მემუშავებოდით ჩვენს გადამსხვალ კომპანიებს, რომ ეს პროდუქტი უკვე საცალო გარკვევებისთვის შემოგვეტანა ბაზარზე და ეს არ ყოფილიყო რაღაცა პრივილეგირებული მხოლოდ დავუშვათ დასაქმებული ან კორპორატიული ჯგუფებისთვის და შეიძლება დღეს იყოთ ნებისმიერ ჩვენს კონკურენტთან, მაგრამ ჩვენთან შეიძინოთ ეს დაზღვევა და ამიტომ რაღაცა დამატებითი, ასე ვთქვათ, რისკის მართლაც. კიდევ ერთ ტექნიკურ საკითხს დავაზუსტებ და მგონი ამოწურო, როგორ ხდება თანხის მიღება, ანუ ადამიანებსაც დაზღვევას იღებენ, რა არის საჭირო, რამდენ ხანში ხდება, იმიტომ რომ არსებობს ესეთი დაავადებები ზოგადად და ამის პლუსი არის, რომ ადამიანი აღარ იწყებს იმაზე ფიქრს ფული სად მოიძიოს, იწყებს იმაზე ფიქრს სად უკეთი მკურნალოს, როცა აქვს შესაძლებლობა. მაგრამ წინ პროცედურები რამდენად რთული შეიძლება იყოს, რომ დროში სწრაფად რეაგირება მოხდეს. დავიწყებ პოლისის რეგისტრთან ყიდვით, ასე ვთქვათ, უხეშად რა ვთქვათ, მხოლოდ მინიმალური მონაცემები, ანუ აქ არის საფარი ასაკზე, სქესზე, შესაბამისად განსაზღვრება პრემია. გამონაკლისებში არის, რომ პირველი 3 თვის განმავლობაში არ უნდა დადგინდეს დიაგნოზი, ანუ აქვს მოსაცდელი, ასე ვთქვათ, ვადა, 3 თვე როცა ეს დიაგნოზი არ უნდა დადგეს. თუ ამ ვადაში მოხდა დიაგნოზირება, მაშინ ამ შემთხვევაში პოლისი ეს თანხა არ გაიცემა. 3 თვის შემდეგ, როცა უკვე ექიმის მიერ დიაგნოსტირებული იქნება შესაბამისი დოკუმენტაციით, კონკრეტული ამ შვედი ჩამოთვლიდან კონკრეტული რომელიმე ნოზოლოგია
მდგომარეა მდგომარეობა. ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ ვაგზავნებთ აი ფუნქციას ჩვენს კომპანიაში, ჩვენ ამას ვადასტურებთ უკვე საღელების სამსახურთან და ხდება თანხის ჩარიცხვა მითითებულ ანგარიშზე ან ბენეფიციართან. შესაძლებელია რომ ეს იყოს ბენეფიციარი დავუშვათ ოჯახის სხვა რომელიმე წევრი დავუშვათ და ჩვენ არ ჩავუწყოთ უშუალოდ დაზღვეული ვინც იქნება. ასევე არის 30 დღის თქვა გადარჩენის პერიოდს ვეძახით ჩვენ როცა დიაგნოზირება მოხდა და მინიმუმ 30 დღის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში უნდა იყოს ადამიანი ჯანმრთელი ასე თქვა ყოველ შემთხვევაში და იცოცხლოს 70 დღის განმავლობაში. ამის შემდგომ ხდება უკვე თანხის კომპენსირება და ჩვენ ამით ასე თქვა ვამთავრებთ პოლისს და მე უკვე არ მივსდევთ დავუშვათ სად მოხდა აი ამ თანხების უტილიზაცია ან რაში იქნა დახარჯული. ანუ კრიტიკული დაავადების დაზღვევაში შედის ორგანოს გადანერგვაც, ხო? სიტყვაზე ოპერაცია არ თუ სასწრაფოა არ შეიძლება ჩაინიშნოს 70 დღემდე, ანუ ანაზღაურება მან როგორ ხდება ამ ოპერაციის ჩანიშვნა უბრალოდ აქ საუბარი არის რომ სანამ პროცედურულად დავუშვათ დასრულდება თუნდაც დაგეგმილი ეს კორნალობის კურსი ეს 30 დღის განმავლობაში პაციენტი უნდა იყოს ცოცხალი ეს არის არსებითი და შემდგომ უკვე თუნდაც 31 დღეს როცა მოხდება უკვე ამ პროცედურის ჩატარება აი ეს 30 დღე ასე თქვა უნდა გადააგოროს. მადლობა ანა გვენეტაძეს, მადლობა მის კომპანიას Global Benefit Georgia's გენერალური დირექტორის მოადგილეს გონრობდა. ძალიან მაგარი თემა არის, იმიტომ რომ მართლა სცილდება ეს შეთავაზება და ეს პროდუქტი რეალურად კომპანიის მხოლოდ ბიზნეს პროფილს მიუხედავად იმისა, რომ Global Benefit Georgia ძალიან აგრესიულად და აქტიურად იპყრობს ქართულ სადაზღვევო ბაზარს, რაღაც უფრო CSR-ის მიმართულებით წასული თემაც არის ეს, რაღაც სხვა ტიპის პასუხისგებლობაა და მადლობა ყველას ამისთვის. და ვიდრე ანას გავაცილებთ და ნინო ზამბახიძეს უმასპინძლებთ, სულ რამდენიმე წუთით გავიდეთ რეკლამაზე, რომელიც ასევე სუპერ საინტერესოა და პირველად დროებით. რეკლამის შემდეგ ნინო ზამბახიძის და მისი რუბრიკის დროა. დღეს ნინო სიდბერის თანადამფუძნებლებს სანდრო კანდილაკს და ნიკა ნათობიშვილს მასპინძლობს. საინტერესო დიალოგი გველოდება დამერწმუნეთ წინ და სანამ სტუმრები მოყვებიან ძალიან მოკლედ დავაანონსებ, რომ ეს არის შესაძლებლობა სახლში მოიყვანოთ ნებისმიერი სახის ხილი და ბოსტნეული. 1000 სართულზე ამას როგორ მოახერხება არ ვიცი, მაგრამ ნინო მომიყვება. ამასთან რაც ჩვენს ყველაფერს ნინო და მისი სტუმრები თავად გვეტყვიან. ნინო დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმრებსაც. დილა მშვიდობის და ანა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მართლა ძალიან საინტერესო სტუმრები მყავს დღეს, თუმცა ერთი რამ უნდა აღვნიშნო, რომ პროექტი, რომლის ფარგლებშიც პრინციპში მე სანდრო გავიცანი, გახლავთ ამერიკის საელჩოს მიერ დაანონსებული. ეს არის პროექტი, რომელიც ხელს უწყობს დამწყებ ბიზნესებს, ანუ შერჩეული იყო 10 მენტორი, რომელსაც შეურჩიეს 10 სტარტაპერი და შესაბამისად მთელი წლის განმავლობაში ის ბიზნეს გამოცდილება, რომელიც მენტორებს ჰქონდათ, უნდა გაუზიარონ დამწყებ ბიზნესებს. მეტწილად შემხედროდა სანდრო და იქიდან გამომდინარე სოფლის მეურნეობა იყო, აქ უნდა აღვნიშნოთ ძალიან მოხარული ვიყავი და ძალიან ბევრი განაცხადი იყო, როგორც მითხრეს და შესაბამისად სოფლის მეურნეობას ყველაზე დიდი წილი ეკავა ამ შემთხვევაში და იქ გავიცანი სანდრო, რომ მკითხე რომ რა ბიზნესი გაქვთ, მითხრა რომ ყველა სართულზე როგორც შენაგნიშნე მე-1000-ს კი მათ შორის შეგიძლიათ მოიყვანოთ ხილი და ბოსტნეული. უფრო მეტი ინფორმაცია მინდა სანდროსგან მოისმინოთ და შესაბამისად ვუთხრათ ჩვენს მაყურებლებს, რომ მხოლოდ ბაზარში აღარ მოუწევთ, სიარული შეუძლიათ მათ საკუთარი პროდუქტი სახლში აწარმოონ. მოგესალმებით სანდრო და ნიკა. ძალიან მიხარია რომ თქვენი მენტორი გავხდი და აქვე მინდა ესეთი დავანონსო ნიკა პირველად არის როგორც ვთქვათ ძალიან ნერვიულობს, ახლა ნერვიულობ. ეს არის ჩვეულებრივი ესე ვთქვათ ჩათვალე გარემო, სადაც შეგიძლია ყველა შენი იდეა და მოსაზრება რომელიც გაქვს ჩვენ მეც მათ შორის მაყურებელსაც გაგვიზიარო. სანდრო, რატო სოფლის მეურნეობა და რატო სახლში მოყვანა პროდუქტის? გამარჯობა, მადლობა რომ მოგვიწვიეთ დღეს აქ და მადლობა რომ ასე ვთქვათ მოხდა ისე რომ შენ ხარ ჩვენი მენტორი და ჩვენ ვართ შენი სტარტაპი ამ შემთხვევაში. სიდბური ალბათ იმიტომ რომ პირველ რიგში ბევრი ადამიანია ვისაც ასე ვთქვათ ადამიანები თავხდებით იმაზე რომ ეკოლოგია ჩვენს მნიშვნელოვანია. ვცდილობთ ყოველდღიურად რაღაც ეკოლოგიური მივიღოთ, ვცდილობთ რომ პირობითად ამ ჯანსაღ ცხოვრებაზე გადავდივართ და ანუ შესაბამისად ხშირად ქალაქში ადამიანებს არ აქვს ამის საშუალება. ამიტომ გადავწყვიტეთ გავუკეთებინა ისეთი პორტაბელური სათბური, რომელიც ყველას ექნებოდა სახლში და იქნებოდა ძალიან მარტივი ამის მოყვანა, რომ სახლში შენი სამყოფი, ხილი, ბოსტნეული და სხვა სახის მცენარეები გააზარდო. და პლუს
დავამატეთ ისიც, რომ შევქმნით თამაში, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი თამაშობს მთელ სოფლიოში ფერმას და ის ვირტუალური ანალოგია არის. მე მგონი ფერმამ დაანგრია სტერეოტიპი და სოფლის მეურნეობა მაშინ გახდა პოპულარული, სხვათა შორის ძალიან ბევრი ადამიანი ამბობდა ამას სხვათა შორის, რომ სოციალურ ქსელშიც თამაშობდნენ ფერმას, ბევრს გაუჩნდა სურვილი რეალურად მიწას დაბრუნებოდნენ და მოეყვანათ პროდუქცია. მაგრამ სამწუხაროდ აქ ის განსხვავება იყო ის რომ ფერმას როცა თამაშობდნენ, მათ არანაირი ფიზიკური ხელშესახები არ ჰქონდათ საერთოდ. რადგან მოწონათ ეს პროცესი, რომ შეეძლოთ რაღაც მოეყვანათ, რაღაცაზე ეზრუნათ და მე რაღაც ეს ამონაგების შედეგი ვირტუალურადაც მიიღოთ, გადავწყვეტ რატომაც არა, რომ ეს ყველაფერი ფიზიკურად გარდაიქმნას, თამაში მივაბად სათფურს და რაც ითამაშებ ფერმის სახით ტელეფონში, ის ანალოგიური, ანუ პირდაპირ იმას რეჟიმში შენივე სათფურში გაიზარდოს და მე იმას ხელი შეეხო, მიირთვა და ასე შემდეგ. ნიკა, შენთან გადმოვდივარ კითხვით. როგორ ინაწილებთ? ანუ აპლიკაციას აკეთებთ ერთად, მაკეტს აკეთებთ თუ აი როგორია თქვენი ორი ერთობლივი მუშაობა? ანუ თითქმის ყველაფერს ერთად ვაკეთებთ, თითქმის ერთ რეჟიმში მიდის და ანუ ცოტა ისეთ საქმეს რაც ეხება პროგრამირება და ეს რაღაცებს ძირითადად სანდრო განაგებს, ძირითადად რაც არის ტექნიკა. ეს შენ უფრო ჩემიანი ხარ, ხო? და ყველანაირ პრობლემას ვინაწილებთ ესე. და ცადეთ უკვე? კი, ამაზე მუშაობა დავიწყეთ 3 კვირის წინ, არც მეტი არის ნაკლები. პირველი პროტოტიპი არის მზად. ეხლა ძალიან სწრაფად ვაკეთებთ ყველაფერს, იმიტომ რომ რატომაც დაემთხვა რომ ეს ორივე ამ ტალღაზე ვიყავით, რომ ორივეს ჰქონდა იმის, ასე ვთქვათ, მიზანი, რომ სახში სათბური ჰქონდა, სადაც საათის ფოტოს მოვიყვანდით და რაღაცას რომ მოწყვიტავ და იქვე რომ საათას შააჭრი, ანუ ამის მიზანი ჰქონდა, შესაბამისად ანუ ყველაფერი ძალიან არა უფრო გამოდიოდი რა ჩავა ეხლა მაღაზიაში მოდი პირდაპირ. არა, იქიდან გამომდინარე რომ ის ზამთარში ხშირად ვერ ვჭამ ისეთ პირობითად საათის ფურცელს და ისეთ კიტს და ისეთ სხვა ბოსტნეულს, როგორცაც ვჭამ პირობითად ზაფხულში, იმიტომ რომ რა ფართობი უნდა დაიკავოს ახლა ეს ერთიანად ყველაფერს ვერ მოიყვან, ხო ალბათ? 24 ძირი სხვადასხვა სახის ბოსტნეული ან ხილი შეგიძლიათ მოიყვანოთ. ან ჩვენი სათბური, რომელიც ან ჩვენ სათბურს ექნება რამდენიმე გამოშვება. პირველი გამოშვება ექნება ბოსტანა. ან ბოსტანა ერქვა პირველ გამოშვებას, სადაც იქნება ასე ვთქვათ ეს 24 ცალი კაფსულა, სადაც ეს ბოსტანი და ეს სათბური არის ჰიდროფონიკული, აღნიშნავ, წყლის სისტემაზე არის და საჭიროებს ნიადაგს. შესაბამისად კაფსულებით არის დაყოფილი და ნუ არის 24 კაფსულა, სადაც შეუძლია ადამიანს თითოეულში სხვადასხვა ბოსტანას გაყიდით პირდაპირ? კი, ბოსტანი რომელიც არის ციფრული, არის მთლიან თამაშზე დაკავშირებული, აქვს თავის კვება, განათება, ასე ვთქვათ, ვიტამინების რესურსი შეგნით ჩამონტაჟებული და მხოლოდ საჭირო რომ ადამიანმა გადმოწეროს აპლიკაცია, ამ თამაში ამ შემთხვევაში, დააკავშიროს თავის ბოსტანას, პირველ გამომცემლ ბოსტანას და დაიწყოს ფერმის თამაში. დათესოს სხვადასხვა სახის ბოსტნეული ხილი, არ ვიცი, რა თვითონ მომდება. ნოტიფიკაციის მეშვეობით ხოლმე ამ ადამიანს მიუვა, რომ მაგალითად წყალი არის ჩასართავი, შუქი ჭირდება, ამ შემთხვევაში მზე ჭირდება, ან მაგალითად რომელიმე ვიტამინი ან სასუქი ჭირდება, რომ დაუმატო. და ნუ ამ პროცესში თან ნახავთ პირობითად ანუ რამდენ ხანში როგორ გიზრდება და რამდენ ხანში მიიღოთ მოსავალს. ანუ ეს თამაში რაც რეალურად აქამდე რასაც თამაშობდნენ ადამიანები, უფრო მეტად ინტერაქციული ხდება იმ გაგებით, რომ შეუძლია რეალურ შედეგს დაინახო და ანუ პირობითად რამე თუ არ მოგწონს, იქ შენით დაამატო კიდევ რაღაცა. და ნუ ამ დროის მე შეუძლია ადამიანს მეორე გამოშვება რა არის ნიკა თქვენი? ჯერ არა. ხო, ჯერ არ გვაქვს, მაგრამ ბოსტანა იქნება პირველი. კი, მაგრამ მეორე გვაქვს, ასე ვთქვათ, სავარაუდოდ გადავალთ სოფლის მეურნეობაში კიდევ, იმიტომ რომ ძალიან მოგწონს ორივეს ეს მიმართულება და აი ზუსტად მაგიტომ ეს 3 კვირა რომ 3 კვირაში უკვე ძალიან ბევრი რაღაც გავაკეთეთ. ეხლა რაც გვაქვს ეს არის. თქვენ ორი მუშაობთ მარტო? კი, მარტო ჩვენ ორი და ერთ დიზაინერი გვყავს კიდე, გოგა საათაშვილი. სამნი ვართ სულ. და ნუ რაც გავაკეთეთ ამ 3 კვირის განმავლობაში ეს არის რომ არის მუშა პროტოტიპი ტექნიკურად გამართული, რომელიც ასე ვთქვათ ხელით მუშაობის პროცესში მუშაობს. ეხლა გვაქვს ის ეტაპი, რომ ხვდებით game developers, რომელთა ერთად ვიწყებთ თამაშის გაკეთებას და სადღაც დეკემბრის ბოლოს, იანვრის დასაწყისში ვფიქრობთ, რომ პირველი ეს ბოსტანას edition-ი გამოვუშვათ და ვაჩვენოთ. ახალ წელს გვექნება სათბური, სადაც 100 ფოტოს მოვიყვანთ. ეხლა კიდე ერთი ესეთი შეკითხვა მაქვს. აპირებთ თუ არა სოფლიო ბაზარზე გასვლას, იმიტომ რომ ფიქრობთ ძალიან ინოვაციურია. სოფლის მეურნეობა ყველგან დღის წესრიგშია, ყველა
ცდილობს მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ხოთაშეც აქვე უნდა ვთქვა რომ მსგავსი ოღონდ რა თქმა უნდა ეს არ იყო აპლიკაციით დაკავშირებული სასტუმროებში არის უკვე მიკროგრინები ანუ შეგიძლია რომ შენ თვითონვე მოჭრა იქ და მოწყვიტო და შენივე სალათი გააკეთო ანუ ეს ტენდენცია დაიწყო და მგონია რომ ამას მართლა ზვავის მეთოდი ექნება ანუ აგორდება და თუ კი ვინმე სადმე რეალურად ფიქრობს თავისი მეურნეობის განვითარებას შეიძლება საერთოდ აღარ განავითაროს და სახლში დაიწყოს, იმიტომ რომ თავისივე შვილებისთვის იცოდეს, რომ ხარისხიან და ჯანსაღ პროდუქტს არჩევს. პირველი რაც გავაკეთეთ, ნინო, ანუ როცა იდეა მოვივიდა 3 კვირის წინ, დავჯექით ძალიან მარტივად გავაკეთეთ რისერჩი, მოვძებნეთ სოფლიოში რასახის მსგავსი მიკროსათბურები არსებობდა, როგორც ჰიდროფონიკული ისე სხვა ასე ტექნიკური აღჭურვილობის, ნახეთ ძალიან ბევრი, ძირითადად შემთხვევაში ისინი არის ან პატარა ზომის, ან ძალიან დიდი ზომის და ამ შემთხვევაში არ არის თამაში მიფმული და ანუ იმ ტექნიკურ მახასიათებლებს რომელიც ეხა შეიძლება არ თქვა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ტექნიკური კომერციული საიდუმლო არის და ამას ადამიანი როცა ნახავს ფიზიკურად შემდეგ მიხვდება. გვაქვს ჩვენი უნიკალურობები, ამ შემთხვევაში არის ისიც რომ ჩვენ გვაქვს თამაში მიფმული და ანუ იმ ადამიანისთვის გოდესმე ფერმა უთამაშე დარწმუნებული ვარ რომ ის ფაქტი გაახაროთ რომ შეიძლება ფერმის თამაშმა რეალურ რეჟიმში შედეგიც მოუტანოს და გააზრდოს. რა თქმა უნდა ვფიქრობთ გლობალურ ბაზარზე გატანას ამ პროდუქტის და სავარაუდოდ ჯერ პირველი რაც ვიზავთ რომ ეს Amid Editions ქართულ მომხმარებელზე, ყველაზე კრიტიკულ მომხმარებელზე გავტესტავთ, ნახავთ მათ ასე ვთქვათ უკავშირს და მაგის მიხედვით უკვე მოვიფიქრებთ სად და როგორ გავიტანოთ პირველ ეტაპზე. და მე ბოლო შეკითხვა, პრინციპში ორივესთან მაგ, რა სეგმენტზე გაქვთ გათვლილი? ვინ არის თქვენი მომხმარებელი? დაახლოებით 18 წლიდან ბავშვებიც პრინციპში? კი, ანუ შეეჩვევიან ესე ვთქვათ, მოსახულის ნახვასაც ანუ როგორ მოდის, რა პირობებით არის, თან ითამაშებენ, გაერთობიან და ანუ ვირტუალური ცხოვრებიდან შეძლებენ რაღაც ცოტა კავშირი დაამყარონ სოფლის მეურნეობასთან. და შესაძლებელია მე განავითარო თავისი ეს წარმოდგენები გახსნა თითის საფრთხეები ალბათ და ესე მონტრებული ემიგრანტები, რომლებსაც აინეტრებათ ხშირად ქართული პროდუქტი. ეხლა მანდ კიდე ბოლო შეკითხვას დაგისვა, მაშინ ყველაფერი ქართული იქნება, ანუ ფიქრობთ რომ ქართული თესლით აწარმოოთ, ჩითილები ქართული იყოს, ერგები მადლობა ამ კითხვისთვის. პირველ ეტაპზე როცა გვინდოდა თვითონ ჩვენი აწყობილი პროტოტიპის დატესტვა, სამწუხაროდ გაგვიჭირდა ანუ იმ კონკრეტული ასე პოსტნეულის თესლების პოვნა საქართველოში, რომელიც ჰიდროფონიკზე იმუშავებდა, მაგრამ ამ ეტაპიდან ჩვენ ასევე ვიწყებთ იმას, რომ საქართველოში პირობითად არის ადამიანები, ვინც მსგავსი მიმართულებით მუშაობენ, არის მივიცეთ საშუალება და ჩვენგან მივიცეთ შეკვეთა იმისა, რომ დაიწყონ ჰიდროფონიკული ქართული სხვადასხვა პოსტნეულის თესლების წარმოება. შესაბამისად, გვინდა რომ როცა პოსტანა გამოვა და როცა სიტბურის პირველი პროდუქტი გამოვა, გვინდა რომ კლიენტი იყოს ქართული ხილის და პოსტნეულის თესლებზე. გიორგი, ანა, ვფიქრობ ძალიან საინტერესო რესპონდენტები მყავდა პირველი და მეორე ძალიან საინტერესო პროდუქტი იდება. იქიდან გამომდინარე, რომ გათვლილი არა მხოლოდ პატარა ბავშვებიდან დაწყებული ყველა ასაკობრივ, ესე ვთქვათ, ყველა ასაკს ფარავენ, ასევე ემიგრანტებს, რომლებსაც ენატრებათ ქართული პროდუქტი, ვერ ჩამოდიან ან არ ჩამოდიან საქართველოში, მაგრამ ექნებათ საშუალება, რომ სათბურას მეშვეობით კონდეთ ქართული თესლით წარმოებული ხილი და ბოსტნეული, ხილი რა თქმა უნდა ნერგით. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი პერსპექტივაა და პერსპექტივაა იმისი, რომ ექსპორტზე არა მხოლოდ პროდუქცია გავიტანოთ, არამედ პირდაპირ სათბურები გავიტანოთ, თამაში გავიტანოთ, იმიტომ ჩვენ ხშირად საუბრობთ იმას, რომ მხოლოდ სოფლის მეურნეობა არ არის ჩვენთვის, ესე ვთქვათ, ერთადერთი საექსპორტო რა ქვია მას საექსპორტო პროდუქტი და ასევე შეგვიძლია IT კუთხითაც მოვახდინოთ ექსპორტი. მე შენადგილას პირდაპირ სანდროს და ნიკას გავიტანდი ექსპორტზე. არა, რას ლაპარაკობთ? ლისესეთი ბავშვები არ გავიტანთ. ჩვენს პერიოდულად თუ რაღაც ვიქნებით მაგ მიმართულებით, ისე მე ასე ვთქვათ ინოს პროლოგთან დაკავშირებით ვიტყოდი, რომ მე არ მახსენდება ოთხშაბათი, ამას გულწრფელად ვამბობ, რომ საინტერესო არ იყოს და რაც თავარია მრავალფეროვანი საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარეს
რუბრიკა და ამისთვის განსაკუთრებული მადლობა ნინო ზამბახიძეს პარტნიორობისთვის და კიდევ ერთხელ welcome Sidbury ჩვენს სივრცეში. სანდრო კანდელაკი ძალიან კარგად გვიცნობს ჩვენ და მე მოხარული ვარ რომ დღეს ჩვენ საქმიან ეთერს ეზიარა ნინო ზამბახიძის რუბრიკაში ნიკა ამნათობიშვილი. გავიდეთ ახლა უკვე დასასრულისკენ მე მგონი ჯობს საიმისოდ რომ კვანცალაღიძეს და ქალების ნარატივს დაუთმოთ მათი გემოვნებიანი ეთერი. სულ მალე ისინი შემოგიერთებიან ჩვენ ხვალ 800 რომ დააკლდება 5 წუთი კლავ TV პირველზე ვართ ასე რომ ვრჩებით და ვაგრძელებთ ურთიერთობას საქმიანები. აბა დროებით წარმატებული და შემოსავლიანი დღე.